Sami curse ვსწავლობ, მაგრამ ძალიან მომწონს ფსიქოლოგია. რა კუთხით? ხო არა პირა ფსიქოლოგიის მიმართულებით. ბავშვთა ფსიქოლოგია მაინტერესებს ყველაზე მეტად, რადგანაც სურს ჩემი პროფესიიდან გამომდინარე, არასრულწლოვანი მართსაჯულება, ხო? ხო, კონდეს კავშირი და ამიტომ ძალიან საინტერესო მათთან მიდგომა და მეთოდიკა. ძალიან საინტერესოა. ძალიან სასიამოვნოა, მეც კითხულობ ხა თქვენ კომენტარებს, საკმაოდ ბევრს გავჩეხება, იურისტები, ფსიქოლოგები, ხელოვნებათმცოდნე. მაინტერესებს აი ორგანიზაციული და ინდუსტრიული ფსიქოლოგიის მიმართულებით თუ ხართ ვინმე დასაქმებული ან თუ სწავლობთ ან თუ დაინტერესებული ხართ და ზოგადად თუ გსმენიათ რამე ამ თემასთან დაკავშირებით. HR-ის მიმართულებით მაგალითად ვინმე ორგანიზაციაში ხართ ან ზოგადად რა იცით HR-ის შესახებ? რომ გაგვიზიაროთ. ადამიანური რესურსების მიმართულებით, იმიტომ რომ ინდუსტრიული და ორგანიზაციული მიმართულება არის უშუალო დაკავშირებული ადამიანური რესურსებთან. ძალიან ძალიან ბევრი ფსიქოლოგი არის აი ამ ინდუსტრიაში, ამ პროფესიით დასაქმებული, ამიტომ ვინმე სწავლოდეს მე გეკნებათ შეხება ადამიანური რესურსების მენეჯმენტთან თქვენ სამსახურში, იცოდეთ რომ ეს არის ზოგადად აი ამ მიმართულებით დასაქმებული ადამიანების წრე, რომელზეც ახლა ვისაუბრებ. ანუ ინდუსტრიული და ორგანიზაციული ფსიქოლოგიის მიმართულებით. მოკლედ, უკვე ძალიან ბევრი შემოგვიერთ, ამიტომ მე გავაზიარებ ჩემს სლაიდს. მოკლედ, როგორც ხედავთ, ეს არის ინდუსტრიული და ორგანიზაციული ფსიქოლოგიის მიმართულება. რაზეც დღეს ვისაუბრებ, თქვენ უკვე გაიარეთ ზოგადი შესავალი ფსიქოლოგიაში, სოციალური ფსიქოლოგია, პიროვნების ფსიქოლოგია, ბიჰევიორიზმი, სხვადასხვა მიმართულებები ფსიქოლოგიასთან დაკავშირებული, რაც ასე ვთქვათ, მეტნაკლებად დაკავშირებული არის ასევე ორგანიზაციულ ფსიქოლოგიასთან, განსაკუთრებით სოციალური ფსიქოლოგია არის მნიშვნელოვანი და ბიჰევიორიზმით, რაც კუთხით, იმიტომ რომ ბიჰევიორიზმი წარმოადგენდა ერთ-ერთ მთავარ კონკურენტს ისტორიის განმავლობაში, მე-20 საუკუნეში, როდესაც ორგანიზაციული ფსიქოლოგია ვითარდებოდა, ბიჰევიორიზმი იყო, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი ყველაზე ესეთი აქტუალური მიმდინარეობა დაახლოებით 30-იან 40-იან წლებში. ამიტომ რაც გავლენა იქონია, რა თქმა უნდა, როგორც ვთქვათ, სხვა მიმართულებებზე, ასევე ორგანიზაციულ ფსიქოლოგიაზე, იმ მხრივ, რომ უფრო მეტად პრაქტიკული, ემპირიული გახადა და უფრო მეტად გაზომვადი გახადა ზოგადად ფსიქოლოგიის მიმართულება. კარგი, ლექციის გეგმაზე ვისაუბრებ ჯერ. ჩვენ ვისაუბრებთ რა არის ინდუსტრიული და ორგანიზაციული ფსიქოლოგია. ზოგადად განვიხილავთ ტერმინს, ასევე მის სხვადასხვა ეკვივალენტებს, განვიხილავთ ზოგადად რას შეისწავლის, რა დანიშნულება აქვს, რა მნიშვნელობა აქვს, რა მიმართულებები არსებობს და ფსიქოლოგიის კუთხით რა დანიშნულება და ღირებულება აქვს ზოგადად აი ამ მიმართულებას. თქვა რა კავშირში არის სხვა ფსიქოლოგიის მიმართულებებთან. ასევე ძალიან საინტერესო არის ინდუსტრიული და ორგანიზაციული ფსიქოლოგიის ისტორია, ან როგორც ხედავთ აკრონიმი EO psychology, ეს არის ინდუსტრიული და ორგანიზაციული ფსიქოლოგიის ამერიკული ვერსია და შესაბამისად ხშირად შეგხვდებათ ეს აკრონიმი და იცოდეთ, რომ აი ამ ინდუსტრიულ და ორგანიზაციულ ტერმინზე მაქვს საუბარი. მთავარი პრინციპებით, რაც არის ძირითადად ერთ-ერთი გამოშენილი ფსიქოლოგიის პრინციპებზე გამამახვილებ ყურადღებას, ზოგადად ვინ არიან ინდუსტრიული და ორგანიზაციული ფსიქოლოგები და რას აკეთებენ ისინი და ერთი ბოლო საინტერესო კვლევაც მექნება, რომელიც თავად მე მეკუთვნის, ადამიანური რესურსების და ორგანიზაციული ფსიქოლოგიის მიმართულებით, რასაც სიამოვნებით გაგიზიარებთ. ბოლო დროინდელ პერიოდში პირველ HR კონფერენციაში მივიღე ამ თემით მონაწილეობა და ეს არის ძალიან ისეთი საკითხი, რაც არის აქტუალური, დაკავშირებულია უშუალოდ ახალგაზრდებთან. ბატონო,
ხო, კარგით. ხო, მოკლედ, ახლა გამოწვევებთან არის დაკავშირებული და ჩემი აზრით საინტერესო იქნება, იმიტომ რომ უშუალოდ საქართველოს კვლევებზე არის დაფუძნებული, რაც არის იშვიათი ჩვენს პერიოდში, უშუალოდ ამ თემის გარშემო. კარგით, მოდით ჯერ გავიაზროთ ის, რატომ სწავლობთ ინდუსტრიულ და ორგანიზაციულ ფსიქოლოგიას. სანამ ამას შევეხებით, ჯერ უნდა გავიაზროთ, რა დანიშნულება აქვს სამსახურს ჩვენ ცხოვრებაში. ასე თქვა, სამსახური არის ის როლი, საქმიანი ინდუსტრიული როლი, რაც საზოგადოებაში არსებობს და ის მოლოდინები, რაც ჩვენი როგორც მოქალაქის მიმართ არსებობს საზოგადოებაში. ანუ ჩვენი სამსახურის, ჩვენი ასე თქვათ, სოციალური და პროფესიული როლი და გამომდინარე რაღაც წვლილი შეგვაქვს საზოგადოების ფუნქციონირებაში. ამიტომ თქვი, რომ ორგანიზაციულ და ინდუსტრიულ ფსიქოლოგიას ძალიან დიდი კავშირი აქვს სოციალურ ფსიქოლოგიასთანაც, იმიტომ რომ ის განიხილება რაღაც კონკრეტული სოციუმის ფარგლებში, კონკრეტული რაღაც ჯგუფის პროფესიული გაერთიანების ფარგლებში ქცევა, როგორც აი თქვათ ესეთი ფსიქოლოგიის შემსწავლელი საგანი. და ზოგადად სამსახურზე რომ გავამახვილოთ ყურადღება, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი განსაკუთრებით მოზრდილების ცხოვრებაში. ის განაპირობებს სადაც ცხოვრობთ, როგორ ვცხოვრობთ ზოგადად, რითი ხასიათდება ჩვენი ცხოვრებისეული გამოწვევები, რა სტრესულ და წამახალისებელ გამოწვევებს ხვდებით, რა გვიხარია, იმიტომ რომ ძალიან ძალიან დიდ გავლენას ახდენს ადამიანზე ის ქცევები და ის აქტივობები, რაც მის თქვა მის პიროვნულ განვითარებას ეხმარება. ანუ პროფესია ბევრისთვის თვითაქტუალიზაციის საშუალებაა. თვითაქტუალიზაცია კი ერთ-ერთი წამყვანი ცნება არის პიროვნების ფსიქოლოგიაში, განსაკუთრებით ჰუმანისტურ ფსიქოლოგიაში, რაც ბოლო დროს განსაკუთრებული პოპულარობით სარგებლობს. მოტივაციის თემები, მასლოუს პირამიდა, თვითაქტუალიზაცია და ასე შემდეგ. შესაბამისად, ინდუსტრიული და ორგანიზაციული ფსიქოლოგია არ არის ძალიან ძალიან მკაცრად ბიზნესთან დაკავშირებული, ან ეკონომიკასთან. რა თქმა უნდა, ეკონომიკასთან ძალიან დიდი კავშირი აქვს, მაგრამ იგი უშუალოდ ადამიანს ეხება, ადამიანის ქცევას, გაწყობებს, ბედნიერებას, სტრესებს, ასე შემდეგ, ოღონდ სამუშაო გარემოში. ანუ იმ მოლოდინების, ვალდებულებების და საქმიანობის გარემოცვაში, რასაც იგი ინდუსტრიული, ასე თქვა, ძალიან მკაცრად სტრუქტურული საზოგადოების წინაშე ასრულებს. ეხლა ზოგადად, როგორც მეცნიერება, ისე რომ განვიხილოთ ინდუსტრიული და ორგანიზაციული ფსიქოლოგია. ჯერ განმარტოთ, რა არის ფსიქოლოგია. ძალიან ძალიან მოკლედ რო ვთქვა, ეს არის მეცნიერება ქცევისა და ფსიქიკური პროცესების შესახებ. ანუ ფსიქოლოგია არის ის მეცნიერება, რომელიც აღწერს, იკვლევს, ახასიათებს ადამიანის ქცევას, ამ ქცევის მასტიმულირებელ, მაპროვოცირებელ მოტივებს, აღწერს ამ ქცევას, შემდეგ ზომავს, პროგნოზირებას ახდენს და ასევე ახასიათებს ფსიქიკურ პროცესებს, მენტალურ პროცესებს ადამიანის გონებაში, რაც ასევე განაპირობებს ხოლმე ხშირად ადამიანის ქცევას, განწყობებს ადამიანის ზოგად ფსიქოლოგიურ მდგომარეობას. ხოლო რაც შეეხება ინდუსტრიულ და ორგანიზაციულ ფსიქოლოგიას, ეს არის ასევე მეცნიერება ქცევის შესახებ, ოღონდ სამუშაო გარემოში. ანუ ადამიანის ქცევა სამუშაო გარემოში, ეს არის იო ფსიქოლოგიის ერთ-ერთი მთავარი შემსწავლელი საგანი. და ასე ვთქვათ, ის გვთავაზობს პრინციპებს, რომელიც უნდა დავნერგოთ სამუშაო გარემოში, თუ გვინდა თანამშრომლის ქცევა გავაუმჯობესოთ. ანუ გაუმჯობესებაში აუცილებლად იგულისხმება ის, რომ გარემო უნდა გახდეს ადამიანისთვის უფრო მეტად ბუნებრივი, უფრო მეტად მიმღები, სასიამოვნო, უფრო მეტად, ვთქვათ, სტიმულირებადი, მოტივირებადი უნდა იყოს თვითონ ამ გარემოს მიმართ, ისე რომ თავი გრძნოს თვითრეალიზებულად, თვითაქტუალიზებულად. და ზუსტად აი ამაში გვეხმარება ხოლმე ინდუსტრიული და ორგანიზაციული ფსიქოლოგიის პრინციპები. ხო, კიდე ერთი საკითხი მინდა თქვენთან გავიაროთ. ვინმეს თუ რამე კითხვა გექნება, შეგიძლიათ ხელი აიწიოთ ხოლმე. აი აგვერდით არის მოცემული ხელისაწვევის ფუნქცია raise hand-ი და შეგიძლიათ ვინც თქვა სურვილი გექნებათ რამე კითხვის დასვის ან კომენტარის გაკეთების, მე ნახავ ამას და შეგიძლიათ ჩაერთოთ ხოლმე, ოღონდ წინასწარ ნახავ და ისე გეტყვი, თქვათ, თანმიმდევრობით გამოგიძახებთ. ხო. მოდით ზოგადად აი განსხვავებაზე რო ვისაუბროთ ინდუსტრიულ და ორგანიზაციულ ფსიქოლოგიას შორის.
ზოგადად ეს ტერმინი ერთმანეთისაგან გამიჯნული არის ეს ორი ტერმინი, იმიტომ რომ ცოტა უფრო განსხვავებულ სფეროებს ეხება ფსიქოლოგიაში. მოდით აი აქ კიდე შემოვიღეთ ესეთი ცნება, ხშირად არსებობს შრომისა და ორგანიზაციული ფსიქოლოგიის ცნება ინდუსტრიულის და ორგანიზაციულისგან განსხვავებით, მაგრამ ამან არ დაგაბნიოთ, იმიტომ რომ ეს არის უშუალოდ სპეციფიკები სხვადასხვა ქვეყანაში მიღებული. ანუ მაგალითად, შრომისა და ორგანიზაციის ფსიქოლოგია სფეროს ქვია ევროპაში და ასევე ინგლისში ქვია შრომისა და ოკუპაციური ფსიქოლოგია, სამსახურის და ოკუპაციური ფსიქოლოგია ეს ბრიტანეთში, როგორც ქვია ევროპაში შრომისა და ორგანიზაციული ფსიქოლოგია და ინდუსტრიული და ორგანიზაციული ფსიქოლოგია ეს არის უშუალოდ ამერიკული ცნება. ამერიკაში შეჯერდნენ ამ ტერმინზე, თორე ესეთი ასე არსებითი განსხვავება არ არსებობს. არსობრივად ერთი და იგივეა, მაგრამ უშუალოდ რასაც შეეხება ეს თითოეული გამყოფი ტერმინი, ანუ ინდუსტრიული ან შრომის ფსიქოლოგია და ორგანიზაციული ფსიქოლოგია, ცოტა უფრო განსხვავებულ თემებს ეხება. ინდუსტრიული ორგანიზაცია უფრო ფუნქციონალურ მხარეზე არის ორიენტირებული ამ ფსიქოლოგიაში, რომელიც გულისხმობს კონკრეტული ქმედებების განხორციელებას, როგორიც არის თქვა, შერჩევა, ტრენინგი, მუშაობის შეფასება და ტესტირება. ეს ის პროცესები არის, რაც თქვა გამოიყენება იმისთვის, რომ შესრულდეს დიდი ორგანიზაციული მიზნები, ანუ ზოგადი მიზნები, რასაც ორგანიზაციული ფსიქოლოგია ლამობს, რომ მიაღწიოს. ეს არის ორგანიზაციული განვითარება, თუნდაც სტრატეგიის დასახვის მიზნით, მოტივაციის გაზრდა თანამშრომლებში, რომელიც ასევე მიიღწევა გუნდური მუშაობის გაზრდით, თქვა ხელშეწყობით, თიმბილდინგის აქტივობებით, ესეთი სასიამოვნო ცვლილებების დანერგვით, ხელფასების გაზრდით, ან თუნდაც ისეთი აქტივობებით, რაც უშუალოდ აი ამ ინდივიდების ინტერესებზე არის მორგებული. სამუშაო კმაყოფილება და სტრესი, რომელიც ასევე არის დიდი ზოგადი ორგანიზაციული საკითხები, და ასევე დენადობის მაჩვენებლებით, რომლებიც ერთ-ერთი უდიდესი პრობლემა არის განსაკუთრებით საქართველოში. როდესაც არსებობს გარკვეული ეკონომიკური კრიზისები, ეკონომიკური პრობლემები, რომლებიც ასევე ორგანიზაციების ძალიან დიდ ნაწილს ემთხვევა და თქვა ის ვერ აკმაყოფილებს უშუალოდ ინდივიდების სურვილებს, ხშირად ხდება ხოლმე, რომ სცდება ასე თქვა ორგანიზაციის და ინდივიდის კონგრუენტულობა. ეს ჩვენი ტერმინი არის ორგანიზაციულ ფსიქოლოგიაში, რა ძალიან აქტიურად ვიყენებთ ხოლმე. ეს არის ორგანიზაციის და ადამიანის შეთანხმება ერთმანეთთან, ანუ შეთავსება, კავშირი. რასაც რა ძალიან მნიშვნელოვანი არის იმისთვის, რომ ადამიანმა, როგორც აი თქვა ორგანიზაციის ნაწილმა, თავი იგრძნოს კარგად ორგანიზაციაში, რეალიზდეს და ისეთი ქცევა გამოაჩვენოს, რომელიც იქნება ორგანიზაციისთვის და ზოგადად ბიზნესისთვის სასარგებლო. ეს არის ზოგადად ის მიმართულება, ანუ ის აქტივობები, თქვა ინდუსტრიული ფსიქოლოგიის მიერ, რაც ინერგება შერჩევის პრინციპები, ტრენინგის თავისებურებები და საჭიროებები და მუშაობის შეფასება და ტესტირება, რაც აი ეს ზოგადად ორგანიზაციული კეთილდღეობისთვის ინერგება. ეს არამარტო თქვა ბიზნესისთვის არის მნიშვნელოვანი. რა თქმა უნდა, როდესაც ბიზნესი იზრდება, როდესაც ბიზნესი ასრულებს თავის მიზნებს, ეს იმიტომ ხდება, რომ მისი შემადგენელი ადამიანები არიან კმაყოფილები და ჩვენ თავიდანვე უნდა შევთანხმდეთ, რომ ორგანიზაცია ეს არ არის, თქო, რაღაც ძალიან დიდი სტრუქტურა, რომელიც დამოუკიდებლად არსებობს თავისი თანამშრომლებისგან. ეს არის უშუალოდ ადამიანების ჯგუფი, რომელიც მუშაობს ორგანიზაციისთვის. ანუ ორგანიზაცია წარმოადგენს ადამიანებს ინდივიდუალურად და არა, თქო, რაღაც მასას და არა სტრუქტურას. ესე უნდა გაგებული იქნა ზოგადად ადამიანური რესურსების მენეჯმენტიც და ორგანიზაციული ფსიქოლოგიის მიმართულებაც, აი ამ ზოგადად ორგანიზაციის ამ ტერმინზე ორიენტირდება, იმიტომ რომ ბედნიერი თანამშრომელი ყოველთვის კარგ გავლენას ახდენს ბიზნესის წარმატებით მუშაობაზე. ზოგადად ახლა შეგვიძლია განვიხილოთ ასევე ინდუსტრიული და ორგანიზაციული ფსიქოლოგიის მიმართულებები. როგორც ვახსენე, ინდუსტრიული ფსიქოლოგიის მიმართულება გარკვეულად უფრო პრაქტიკული ფუნქციონალური აქტივობების შემოიფარგლება, ანუ გეგმავს საჭიროებების, ადამიანების საჭიროებების მიხედვით ტრენინგებს, შერჩევას უზრუნველყოფს და ასე შემდეგ. ეს არის ძირითადად პერსონალის ფსიქოლოგიის მიმართულება. ანუ ინდუსტრიული ფსიქოლოგიის ერთ-ერთი განშტოება ეს არის პერსონალის ფსიქოლოგია, რომელიც უშუალოდ ინდივიდუალ ურ ადამიანებს ეხება. პასუხისმგებელია შერჩევის პროცესზე, ტრენინგების წარმოებაზე, ტესტირებაზე. ამისთვის სპეციალურად გამოყოფილი სპეციალისტები არიან ორგანიზაციული ფსიქოლოგები და ინდუსტრიული ფსიქოლოგები, რომლებიც ტესტებს ადგენენ,
გარკვეულ კრიტერიუმებს იმუშავებენ იმისთვის, რომ შეძლონ ადამიანების, სწორი ადამიანების შერჩევა ორგანიზაციისთვის და ასევე აი ამ მათი ქცევის კონტროლი. რაც შეეხება ორგანიზაციულ ქცევას, ეს უფრო მასშტაბური ხასიათისაა, ეს უფრო ორგანიზაციულ ფსიქოლოგიასთან არის დაკავშირებული და ახასიათებს უფრო მეტად სოციალურ და ჯგუფურ გავლენებს, თუნდაც ინდივიდზე, ეს არის ასევე სოციალურ ფსიქოლოგიასთან უფრო მეტად დაკავშირებული და ჯგუფურ ურთიერთკავშირებს სწავლობს. რა თქმა უნდა, ეს ამაზე ძალიან დიდ გავლენას ახდენს ცალკე პერსონალის ფსიქოლოგია და შემდეგ დავინახავთ ჩვენ, რომ ეს ყველა ფსიქოლოგია ერთმანეთს ავსებს. ეს არ არის თქვათ განსხვავებული პროცესები, ესენი არის ჩვეულებრივად ორგანიზაციული ფსიქოლოგიის ის კომპონენტები, რომლებიც ერთიანად მქმნიან ზოგადად ადამიანური რესურსების წარმატებას ორგანიზაციაში და ამ მიმართულებით ეფექტურობას. ორგანიზაციული ქცევა, როგორც ნახეთ, ეს არის ზოგადად ორგანიზაციის ფარგლებში სტრატეგიები, ასევე ორგანიზაციული ურთიერთობების მიმართულებათ, რომ დავაკავშიროთ ორგანიზაციულ ქცევასთან, ეს არის ის კავშირები, ზოგადი კლიმატი, ან თუნდაც ის ზოგადი კულტურა, ორგანიზაციული კულტურა, რომლის ცვლილებებით შეიძლება გარდამტეხი იყოს მთლიანი ორგანიზაციის და თითოეული წევრისთვის. იგი ძირითადად შეისწავლის ისეთ პროცესებს, როგორიც არის სოციალური და ჯგუფური გავლენები, კომუნიკაცია, იერარქია, ლიდერობა, მოტივაციის საკითხები, რაც უშუალოდ ორგანიზაციული პოლიტიკის განხორციელებით ხდება. აი მოდი თქვენ კომენტარებსაც ვნახავ ამასობაში. დიახ. შეგიძლია აუცილებლად გამოგიგზავნით პრეზენტაციასაც ამის შემდეგ. ოღონდ იცით რა არის. კარგი იქნება თუ თქვენ იმეილებს დამიტოვებთ, რომ გამოგიგზავნოთ უშუალოდ პირადში მომწერეთ ყველა თქვენი იმეილები და ნახავ ყველასაც და გამოგიგზავნით პრეზენტაციასაც. კარგი, მოდი გავაგრძელოთ ახლა. რაც შეეხება ინდუსტრიული და ორგანიზაციული ფსიქოლოგიის შემდეგი მიმართულებას, ეს არის ერგონომიკა, რომელიც უშუალოდ ძალიან სისტემურ და ძალიან მათემატიკურ სახეზე, თქო ანუ ამ მიმართულების, ან ფსიქოლოგიური მიმართულების ძალიან მათემატიკური მიმართულება, რომელიც ეხება უშუალოდ სამუშაოს აღწერას, კრიტერიუმებს, ტესტის საზომებს, ფსიქომეტრიას, ანუ იმ სისტემურ საზომებს, რაც ზომავს აი იმ შედეგებს, რასაც ორგანიზაციული ფსიქოლოგია ისახავს მიზნად. თქვათ, პერსონალის ფსიქოლოგიამ დაგეგმა შერჩევა, ტრენინგები, ტესტირება, ასე შემდეგ ორგანიზაციულმა ქცევამ შეიმუშავა ის კითხვარები, რომელიც იკვლევს აი ამ ორგანიზაციულ დონეზე ამ პერსონალის ფსიქოლოგიის მიერ განხორციელებულ პოლიტიკას და ერგონომიკა ამ ყველაფერს ზომავს. ანუ ის არის ასე თქვათ ესეთი საზომი, რომელიც გვაძლევს შედეგებს, ჩვენი მოქმედების შედეგებს. როგორც ვახსენე, ფსიქოლოგია არის ემპირიული მეცნიერება, აუცილებლად უნდა დავაკავშიროთ იგი კვლევასთან, საზომებთან, გაზომვად მაჩვენებლებთან და არა უშუალოდ თქვა ესე ვარაუდთან, იმიტომ რომ ორგანიზაციული ფსიქოლოგიაც დამოკიდებული არის რიცხვებზე. მე მახსოვს, პირველად რა მივედი ორგანიზაციაში, ადამიანური რესურსების მენეჯერმა ასე თქვა, პირდაპირ გვითხრა, რომ ადამიანური რესურსები აუცილებლად უნდა გაიზომოს რიცხვებში, უნდა მივიდეთ იმ ეტაპამდე, რომ შეგვეძლოს ჩვენი შედეგების რიცხვებში წარმოჩენა, იმიტომ რომ ეს ძალიან ხშირად ძალიან ვალიდური და მნიშვნელოვანი საზომი არის ჩვენი მოქმედების. ანუ ჩვენ ზომავთ ჩვენ შედეგებს, ჩვენ პოლიტიკას, ჩვენ ქმედებებს, საფეხურებს, რასაც ვახორციელებთ ორგანიზაციაში და ჩვენ ესეთ ფსიქოლოგიურ მხარდაჭერას, რაც აისახება ხოლმე ხშირად რიცხვებში, ან თუნდაც გამოკვლევებში, სტატისტიკაში და ასე შემდეგ. და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის თითოეული თანამშრომლის კარიერული კონსულტირება, კონსალტინგზე ძახიან ჩვენ დროს, როდესაც თითოეულ თანამშრომელთან ხდება ესეთი კლასიკური ფსიქოლოგიური კონსულტაცია, ოღონდ მათი პროფესიული მიმართულებით. ორგანიზაციული ფსიქოლოგები ასევე წარმოადგენენ, ასე ვთქვათ, კარიერულ ფსიქოლოგებს და კონსულტანტებს თანამშრომლებისთვის, რომლებიც მათთან ერთად განეხილავენ მათ სისუსტეებს, მათ პრობლემებს, მათ გაუმჯობესების გზებს, ინდივიდუალური კონსულტაციებიც ხდება ორგანიზაციულ ფსიქოლოგებთან და ერთად ცდილობენ, რომ ეგ ვთქვათ, ინდივიდუალური პრობლემები აღმოფხვრან. ეს ინდივიდუალური პრობლემები ხშირად ძალიან ძალიან ორგანიზაციულ პრობლემებამდე ადის ხოლმე, ამიტომ ესე ძალიან მნიშვნელოვანი არის ინდივიდუალური კავშირების დამყარება. ასევე შედის გარკვეული ადმინისტრაციული საკითხებიც ორგანიზაციულ ფსიქოლოგიაში იმ ხრივ, რომ უფრო მეტად გაიზარდოს კომფორტი და ბენეფიტების მნიშვნელობა ორგანიზაციაში, როგორიც არის, თქვათ, ისეთი პირადი საკითხების განხილვა, როგორიც არის
თქვა პენსიაზე, ისე ცხოვრებისეული საკითხების განხილვა, რა თქვა განვითარების ფსიქოლოგიაში არის რაღაც ცხოვრებისეული ეტაპება დაყოფილი, ცხოვრების შუახნის კრიზისი, თქვა გარდატეხის ასაკი, ასე შემდეგ და თქვა სოციალურ ფსიქოლოგიაში განხილულია სხვადასხვა ტერმინები, თქვა ავტორიტეტები, კონფორმიზმი, ასე შემდეგ. ორგანიზაციულ ფსიქოლოგიაში არსებობს რაღაც ესეთი ეტაპები, აუცილებლად მნიშვნელოვანი არის ადამიანების ეტაპები, თქვა სამუშაოს შემდეგ პენსიაში გასვლის საკითხები, დეკრეტის საკითხები, ქორწინების საკითხები, მაგალითად, არსებობენ ორგანიზაციები, რომლებიც ადამიანური რესურსების მენეჯმენტი უშუალოდ რაღაც ახალისებებს, თქვა ესეთ ულოცავს, თქვა ფულადი სახით ან ბენეფიტების მომატების სახით ადამიანს დაქორწინებას, შვილის გაჩენას, ანუ მაინ კამშირს ამყარებს ხოლმე ესეთ მნიშვნელოვან ცხოვრებისეულ მოვლენებთან ადამიანების ცხოვრებაში, რაც ასე ვთქვათ, უფრო მეტად ზრდის ადამიანების სიახლოვეს და იდენტიფიკაციას ორგანიზაციის მიმართ. ეს არის ზოგადად ორგანიზაციული ფსიქოლოგიის და ორგანიზაციული ადამიანური რესურსების მენეჯმენტის მიზანიც, რომ უფრო მეტად დაახლოვდეს ინდივიდი ორგანიზაციასთან და შეძლოს მისი პირადი იდენტიფიკაცია, ანუ პირადად ლოიალობის გაზრდა, კმაყოფილების გაზრდა, უნდა იგრძნოს თანამშრომელმა, რომ იგი არის კაც დაფასებული ორგანიზაციაში. ეს ძალიან ძალიან ბევრ ამას უწყობს ხოლმე ხელს. კარგით, მოდი ძალიან ძალიან პიროვნულ საკითხზე რომ გადავიდეთ, ფსიქოლოგიის მიმართულებით, ორგანიზაციულის ფსიქოლოგიის ძალიან, თქვათ, ესეთი ფსიქოლოგიური საკითხები, ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხები. ეს არის ზოგადად პიროვნების საკითხი ფსიქოლოგი ორგანიზაციულ ფსიქოლოგიაში და აქ არის საინტერესო ლევინის და ენდლერის და მაგნუსენის კვლევები, რომელიც 1975 წელს, ენდლერის და მაგნუსენის კვლევები 1975 წელს სტოკჰოლმის კონფერენციაში იქნა მოხსენებული, რომელიც აღწერს ასე თქვა ინტერაქციული ფსიქოლოგიის პრინციპებს. ანუ ინტერაქციული ფსიქოლოგიის მიხედვით ადამიანის ქცევაზე, რომელიც ასევე ორგანიზაციული ფსიქოლოგიისთვის არის მნიშვნელოვანი, გავლენას ახდენს არა მარტო ადამიანის პირადი სურვილი, არამედ გარემოც. ანუ ადამიანის ქცევა არის პროდუქტი ადამიანის შინაგანი დისპოზიციური სწრაფვების და ასევე სიტუაციების, ანუ გარემოსი, სადაც ის იმყოფება. ასევე მეორე პრინციპი არის ის, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის, როგორ ახერხებს ადამიანი სიტუაციის გარემოცვის ინტერპრეტირებას სამუშაო ადგილზე. როდესაც თქვა ესეთი გასხვავებული ინტერპრეტაციები არსებობს ხოლმე ორგანიზაციაში, თქვა ზოგს მოსწონს, ზოგს არ მოსწონს სამსახური, თქვა ზოგს მოსწონს უფასო კვების სისტემა, ზოგს არ მოსწონს, ზოგს უნდა რომ მოიხსნას კვების სისტემა და ჩანაცვლდეს იგი ამ კომპენსაციით, ამ სანხის სახით, ზოგს უნდა რომ თქვა უფრო მოქნილი სამუშაო გრაფიკები კონდეს და არ მოსწონს თუნდაც ის სისტემა, რომ ნახევარ განაკვეთზე არის აგებული, ზოგს მოსწონს ასე შემდეგ. ეს არის უშუალოდ სუსტი გარემოებების ნიშანი, ანუ არსებობს სუსტი გარემო, არსებობს ძლიერი გარემო. სუსტი გარემო არის, როდესაც ძალიან ძალიან ბევრი ინტერპრეტაცია არსებობს ორგანიზაციაში გარკვეული საკითხების მიმართ, ანუ არაერთგვაროვანი დამოკიდებულება. ძლიერი გარემო კი ისეთი გარემო არის, სადაც უშუალოდ ერთგვაროვანი დამოკიდებულებები არსებობს საკითხების მიმართ და უშუალოდ ამ ძლიერ გარემოში ხდება ესეთი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებების მიღება. და უფრო მეტი ერთიანობაც არსებობს, უფრო მეტად გამოკვეთილიც არის ის პრობლემები, რომელზეც ორგანიზაციული ფსიქოლოგია მუშაობს შემდეგ პიროვნულ დონეზე. და როგორც ვახსენე, მოკლედ ძალიან მნიშვნელოვანი არის ინტერპრეტაცია. ხო, ასევე ჩართული გაქვთ ვიღაცას მიკროფონი და გთხოვთ, რომ გამოიწვიოთ, იქნება. ხო, კარგი. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის ზოგადად ორგანიზაციაში მოლოდინების შექმნისთვის და ადამიანის ქცევის პროგნოზირებისთვის და ასევე ინტერპრეტაციების ის მოლოდინების შიდა რეგულაციები, რაც არსებობს ორგანიზაციაში, თქვათ, ის სტანდარტები, აი ამას წინათ ნახმარი კითხვა ერთ-ერთ ჯგუფში. თქვათ, თქვენებით არსებობს ისეთი რეგულაციები, რაც კრძალავს სტატუსტარებას ორგანიზაციაშიო.
თქვათ, თუ არსებობს ესეთი ჩვევები ჯერ კიდე შემორჩენილი ესეთი თქვათ ცრუწმენები და ესეთი კანონები და როგორც აღმოჩნდა ესეთი ზოგადი კანონი არ არსებობს საქართველოს კონსტიტუციაში, მაგრამ ძალიან ძალიან ბევრი ორგანიზაცია აქვს მომსახურების სფეროში განსაკუთრებით ერთი წუთით მოვთხოვ მოვთხოვ მიკროფონს. ერთი წუთით. ვერ ვთავ. ნანა ლომია, გთხოვთ რომ მიკროფონი გამორთოთ. ახლა შემოვა. კარგით. ხო, კარგი. და როგორც ვახსენე, ხო, ეს ფაქტორები არის მნიშვნელოვანი, ანუ შიდა რეგულაციების საკითხი, ის საკითხები, რაც ზოგადად ორგანიზაციებში არსებობს, შიდა რეგულაციების კუთხით, მაგალითად მომსახურების სფეროში თითოეული ორგანიზაცია თვითონ საზღვრავს, თქვათ, კონდეს თუ არა მის თანამშრომელ სტატუ, ან რაღაც გარკვეული ფორმებით უნდა იცვას, და თქვათ ესეთი რეგულაციები და აკრძალვები, რაც თვითონ კონკრეტული ორგანიზაციებისთვის არის დამახასიათებელი, ეს შეიძლება ბევრს თქვათ გარკვეულ განსხვავებულ განწყობებს ქმნიდეს ადამიანებში, თუმცა თუ არსებობს ამის საყოველთაო ლოგიკური შეთანხმება, შესაძლებელი არის ეს ყველაფერი უფრო მოგვარებული იყოს. მე არ მაქვს სამწუხაროდ ესეთი ფუნქცია, რომ გავუთიშო ხმა. კარგი, ნინო, ნახე ქვემოთ რო არის 43 გვერდი. ნანა ლომია, თუ შეიძლება რომ გამორთოთ მიკროფონი. მე დავალება არის სიმღერა. This are my boots and that's my head. I have got clothes, I have got clothes. This are my those are my trousers, that's my shirt. I can go outside. ერთი წუთით. კარგით, შემოგვიერთდება ნანა ლომია, ისე ვიმედია მიკროფონის პრობლემას გამოასწორებს. არა, ის ხო გამოგიგზავნე მე შენ. ნანა ლომია, გთხოვთ მიკროფონი გამორთეთ. აი მე ვერ ვურთავ მიკროფონს და იმიტომ არის, მაგრამ არის მის როგორც ჩანს. ჰა? I have got choice. კარგი. კარგი, მოდი გავაგრძელოთ, იმედია შემოგვერთდება, მე რომ მომიწია, რომ ესეთი როგორც ჩანს გამართული აქვს ჩვენი კამერაც და არ უსმენს რეალურად, ამიტომ იმედია შემოგვერთდება მე. კარგით, ხო და ეს არის ლევინისეული პიროვნების ქცევის ფორმულა, პიროვნებას პლუს სხვა environment, ეს არის ის, რომ ინტერაქციული ფსიქოლოგიის მიხედვით ადამიანის ქცევაზე როგორც პიროვნების დისპოზიციები ასევე გარემო ახდენს გავლენას, ამიტომ ეს თქვათ ეს ცნებები, ეს ფორმულა ძალიან მნიშვნელოვანი არის ორგანიზაციულ ფსიქოლოგიაში, ყველა ითვალისწინებს, რადგან ასევე გარემოც არის ის რეგულაციები, ის მოლოდინები, ის წესებით, რაც ორგანიზაციაში არსებობს, ძალიან დიდ გავლენას ახდენს ზოგადად შრომის კმაყოფილებაზე. ასევე ორგანიზაციული და ინდუსტრიული ფსიქოლოგია, როგორც აი ზოგადად ფსიქოლოგები პასუხისმგებლები არიან თანამშრომლების მოტივირებაზე, რომელიც უშუალოდ ხდება ხოლმე გარკვეული წამახალისებელი ღონისძიებების შემოღებით, მაგალითად სავარჯიშო თქვათ სავარჯიშო აბონიმენტების სისტემა არსებობს, გარკვეული ფასდაკლებები და ვაუჩერები აქვს სხვადასხვა სასურსათო ორგანიზაციებში, აქვთ ასევე ასეთივე სახის ბენეფიტები, ანაზღაურების სახით, ბონუსების სახით, კომპენსაციებში გამოიხატება ხოლმე, ეს ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი მამოტივირებელი არის ხოლმე კომპენსაცია, ამიტომ ხშირად მიმართავენ ხოლმე მოტივირებისთვის. ასევე მიმართავენ ხოლმე გარკვეულ ასე თქვათ პროფესიულ ზრდასთან დაკავშირებულ აქტივობებს, როგორიც არის უფრო მეტი დავალების, თქვათ მისი სამუშაო ვალდებულებების გაფართოება იმ კუთხით, რომ ამ ადამიანს საშუალება ეძლევა საკუთარ თავზე პასუხისმგებლობა აიღოს უფრო მეტად მნიშვნელოვანი საკითხების შეასრულოს ორგანიზაციაში, ყველა ადამიანს სიამოვნებს, როდესაც ორგანიზაციაში მისი როლი იზრდება და მისი მნიშვნელობა იზრდება, მაგალითად ჩვეულებრივ კონსულტანტს, როდესაც
უჩნდება შესაძლებლობა, რომ გარკვეული გუნდი მართოს და გუნდის ეფექტურობაზე იზრუნოს. ეს ბევრისთვის ძალიან ბევრს ნიშნავს, იმიტომ რომ ეს მათი პიროვნული და პროფესიული ზრდისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე ჩვეულებრივ. ასევე სამუშაოს კმაყოფილებისა და ლოიალობის უზრუნველყოფა არის მნიშვნელოვანი საკითხი ორგანიზაციულ და ინდუსტრიულ ფსიქოლოგიაში, იმიტომ რომ ზოგადად ეს განაპირობებს დენადობის შემცირებას, დენადობის თქვა ესეთ ის პრობლემა, რომელიც დენადობასთან და სამსახურის თანამშრომლების მიერ დატოვებასთან არის დაკავშირებული. ეს არის თქვა საპირისპირო მოვლენა და სამაგრებელი პოლიტიკა, სამუშაო კმაყოფილება და ლოიალობის უზრუნველყოფა, რაც უმეტესად განაპირობებს ხოლმე ადამიანის უფრო მეტად იდენტიფიკაციას, ბედნიერებას და კმაყოფილებას საკუთარი ცხოვრებით და ნაკლებ სტრესს სამსახურში, რაც ასევე ბიზნესის წარმატებისთვის წარმატებაზე დაისახება ხოლმე. როგორც ვახსენე, ორგანიზაციაში დარჩენა და მაგრება, ამაზე თქვა მივაბი ესეთ ორგანიზაციულ კმაყოფილებას, ხდება ორგანიზაციაში პოლიტიკის განხორციელება, რაც ხელს უწყობს დარჩენა და დამაგრებას უშუალოდ აი ამ კმაყოფილების ზრდით და უფრო ნაკლებად სტრესული გარემოს შექმნით. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის ორგანიზაციულ ფსიქოლოგიაში, რომ ორგანიზაციულმა ფსიქოლოგებმა უზრუნველყონ გარემოს არა მარტო ძალიან დიდი ფორმალიზება, არამედ ისეთი არაფორმალური აქტივობების სახით თანამშრომლებში ენთუზიაზმის გაღვივება. ანუ ეს ძირითადად განპირობებულია იმით, რომ თანამშრომლები კმაყოფილი არიან სამსახურში იმით, რასაც აკეთებენ და შესაბამისად მათ აქვთ სურვილი, რომ უფრო მეტი გააკეთონ ორგანიზაციისთვის, ვიდრე მათ ევალებათ. ეს არ არის მარტო მოვალეობა, ეს არის ჩვეულებრივი ადამიანური სწრაფვა, რომ რაღაც საზოგადოებაში თავი დაემკვიდრო და აკეთო საქმე, რომელიც ასევე შემთთვის ძალიან ღირებულია ხოლმე. აი ჩატში იწერებიან რაღაცას და ვუპასუხებ. კარგით. მოდით გავაგრძელოთ. ასევე ორგანიზაციული ფსიქოლოგია ორიენტირებული არის გარკვეული ტრენინგ პროგრამების შემუშავებით პროფესიულ განვითარებაზე და დაოსტატებაზე და დაოსტატების ორიენტაციაზე, ასე ვთქვათ, ანუ რაღაც კონკრეტული პროფესიული უნარების განვითარებაზე, უფრო მეტ პიროვნულ ზრდაზე. აი არსებობს soft skills და hard skills-ის ტრენინგები. Hard skills არის უშუალოდ პროფესიულ უნარებთან დაკავშირებული, ანუ ის უნარები, თქვა Excel-ის ცოდნა, ან ერთი C პროგრამის ცოდნა მოლარე ოპერატორებისთვის, ან თუნდაც ინგლისური ენის ცოდნა და ან თურქული ენის ცოდნა, რაც არის hard skill-თან დაკავშირებული, რაც ზოგადად ეხმარება ხოლმე ადამიანებს, რომ უფრო მეტად პროდუქტიულები იყვნენ სამუშაო ადგილზე და ეს ასევე მათ კმაყოფილებასაც იწვევს ხოლმე, როდესაც ორგანიზაცია ამ უნარების ტრენინგებს თავაზობს და აძლევს შესაძლებლობას, რომ მეტი გაიგოს და მეტად განვითარდეს. და ასევე არსებობს soft skills ტრენინგები. ანუ ეს არის უშუალოდ პიროვნული უნარების განვითარებაზე, პიროვნული თვისებების განვითარებაზე, მახასიათებლების. მაგალითად, გუნდური მუშაობის განვითარებაზე, კომუნიკაციის სწავლაზე, ან თუნდაც ემოციური ინტელექტის განვითარებაზე. რაც უშუალოდ პირდაპირ არ არის დაკავშირებული სამსახურის საქმის შესრულებასთან, მაგრამ ეს ხელს უწყობს ადამიანს, რომ უფრო მეტად მოტივირებული იყოს, უფრო მეტად ჩართული იყოს აქტივობებში, უფრო მეტად უკეთესად იკომუნიკაციოს თანამშრომლებთან, რაც ასევე მას ზოგადად პროფესიული საქმიანობის შესრულებაში დაეხმარება. ასევე ისეთი კონკრეტული ოპერაციების და აქტივობების განხორციელება ევალება ორგანიზაციულ ფსიქოლოგიას, რაც მინიმალურ ხდის დევიაციურ ქცევას, ანუ კონტრპროდუქტიულ ქცევას, რაც არის დაკავშირებული დანაშაულთან, აზარტულ თამაშებზე დამოკიდებულებასთან, თქვა დეპრესიასთან, ესეთ ძალადობასთან, სექსუალურ ძალადობასთან ასევე ორგანიზაციაში, რაც თქვა ესეთ უფრო მეტად გამოიწვევს ხოლმე სხვა თანამშრომლებში ფუსტრირებას, თუნდაც აი ამ თანამშრომელშიც, იმიტომ რომ ესეთი ქცევები როდესაც ხდება, ეს მიუთითებს იმაზე, რომ რაღაც საკითხი ორგანიზაციაში ადამიანური კუთხით არ არის მოგვარებული, ანუ რომელიღაც ადამიანი პირადონეზე განიცდის უკმაყოფილებას. ამის გამო ზოგადად HR-ი და ორგანიზაციული ფსიქოლოგია, რომ ჩაერთვა სამ საკითხში, ძალიან ზოგადად მისი პირდაპირი მოვალეობა ეს არის, რომ ამ საკითხებზე იმუშაოს ხოლმე და მოაგვაროს. ასევე ეფექტურ ლიდერობასაც განაპირობებს, ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობს ფსიქოლოგია, როგორც ლიდერობის წესები, სოციუმზე და ჯგუფზე ურთიერთ ზემოქმედების ჩვევები, ასევე
ვთქვათ, გამიჯნულს აქცევს ერთმანეთისაგან ავტორიტარულ დამოკიდებულებას და ავტორიტეტულ დამოკიდებულებას. ანუ ავტორიტარული ლიდერები არიან ისეთი ლიდერები, რომლებიც ხლებს აძალებენ რაღაც საქმეში ასრულონ, რაც უმეტესად არ არის ხოლმე ეფექტური, უფრო ავტორიტეტულ ლიდერებს ანიჭებენ უპირატესობას, რომლებიც თავისუფლებას აძლევენ თანამშრომლებს, რომ ისაკეთონ როგორც მოესურვებათ საკუთარი პიროვნული თვისებების გამოვლენით. და უშუალოდ ორგანიზაციული ფსიქოლოგიაც უზრუნველყოფს, რომ უფრო მეტად კონცენტრაცია ამ ავტორიტეტულ და უფრო მეტად ტოლერანტულ დამოკიდებულებებზე იყოს აგებული ლიდერსა და თანამშრომლებს შორის, თქვა ხელმძღვანელსა და თანამშრომლებს შორის. ასევე მნიშვნელოვან გავლენას ახდენს ფსიქოლოგია, ორგანიზაციული ფსიქოლოგია გაყიდვებისა და მომსახურების სტანდარტების ზრდაზე იმ კუთხით, რომ იგი შეიმუშავებს ორგანიზაციულ დრეს კოდებს, წესებს ორგანიზაციაში, რაც უფრო მეტად აუმჯობესებს გაყიდვებს, უშუალოდ კმაყოფილების მომსახურების სფეროში დასაქმებული ადამიანის კმაყოფილების ზრდით და ვიზუალურად სასიამოვნო გარემოს შექმნით აი ამ მომსახურების პროცესში. ასევე გარკვეული თიმბილდინგური აქტივობები ხორციელდება ხოლმე, მაგალითად ექსკურსიები, გასვლები ბუნებაში, რაც ზრდის უფრო მეტად შეკავშირებას გუნდში თანამშრომლებისას და უფრო მეტად თქვათ მათი ურთიერთობები არამარტო პროფესიული და ვალდებულების კუთხით შემოიფარგლება, არამედ უფრო მეტად არაფორმალურ ურთიერთობებზეც არის დაფუძნებული. ანუ ადამიანები ერთმანეთს იცნობენ და თქვათ ხელმძღვანელი, რომელიც რაღაც ძალიან საშინელი ადამიანი ესახება, ზოგადად ძალიან მკაცრი და ძალიან მომთხოვნი და უსამართლო ერთი შეხედვით, აი ამ არაფორმალურ გარემოში აცნობიერებენ, რომ ეს ჩვეულებრივი ადამიანია და მასაც ჩვეულებრივი მიზნები აქვს. რა თქმა უნდა, გუნდურ მუშაობას კომუნიკაცია და ესეთი ჯანსაღი დამოკიდებულება ერთმანეთის მიმართ ზრდის. ამაზე არის ასევე ადამიანური რესურსები და ორგანიზაციული ფსიქოლოგია ორიენტირებული. და ასევე ეს არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი საკითხი, რასაც ორგანიზაციული ფსიქოლოგია ეხება და ითვალისწინებს. ეს არის სამუშაოს უსაფრთხოება, რაც ასევე არის ფსიქოლოგიური უსაფრთხოების და ჯანმრთელობის განმაპირობებელი. ანუ ჯანმრთელობის პრობლემები, თქვა სამსახური არ უნდა იყოს საფრთხის შემცველი, ის უნდა იყოს სიამოვნების მომგვრელი. თანამშრომელს არ უნდა ეშინოდეს, რომ იგი ამით საკუთარ მნიშვნელოვან უნარებს წირავს, თუნდაც სიცოცხლეს, თუნდაც გარკვეულ რისკზე მიდის გარკვეულ საკითხებში, ასეთი შთაბეჭდილება არ უნდა დარჩეს, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში იზრდება შიში, იზრდება სტრესი, იზრდება უკმაყოფილება და როდესაც თქვა ადამიანმა იცის, რომ არსებობს დაზღვევა, თუნდაც ჯანმრთელობის დაზღვევის სახით, არსებობს გარკვეული ბენეფიტები, არსებობს გარემო, რომელშიც თანამშრომელს შეუძლია განვითარდეს და არაპირიქით საფრთხეში იყოს. ეს ასევე ზრდის კმაყოფილებას და თვითაქტუალიზაციის განცდას უწყობს ხელს ორგანიზაციაში. ძალიან მოკლედ შევეხები ისტორიას ინდუსტრიული და ორგანიზაციული ფსიქოლოგიის, იმიტომ რომ აქ მხოლოდ ხაზი მინდა გავუსვა იმას, რომ ინდუსტრიული და ორგანიზაციული ფსიქოლოგია ყოველთვის ვითარდებოდა კულტურასთან ერთად. მე-20 საუკუნის დასაწყისში ფსიქოლოგია, როდესაც ჯერ კიდევ ახალ ბედა იყო, ამ პერიოდში არ არსებობდა, ასე თქვა, ადამიანის უფლებები, ძალიან ბევრი უფლება არ არსებობდა, თუნდაც ქალების უფლებები, ბავშვების უფლებები და ასე შემდეგ, თუნდაც შავკანინების უფლებები. როდესაც თქვა ეს საკითხები უფრო წინ წამოვიდა კულტურულად და როდესაც უფრო მეტად გაიაზრა სოციალურმა სამყარომ და კულტურამ, რომ მნიშვნელოვანი არის ადამიანების კეთილდღეობა, ომების შემცირება, 1949 წლის გაეროს რეზოლუციები და ასე შემდეგ, რაც არის უშუალოდ ადამიანების უსაფრთხოებაზე და უფლებების დათვაზე მიმართული, უფრო მეტად განვითარდა ორგანიზაციული ფსიქოლოგია. ანუ უშუალოდ განვითარება ორგანიზაციული ფსიქოლოგიის და ჩამოყალიბება ამ კულტურულ და პოლიტიკურ საკითხებთან არის დაკავშირებული. ნუ რა თქმა უნდა, იცით ვილჰემ ვუნდტი, რომელიც ფსიქოლოგიის მამა იყო და ზუსტად აი ამ ზოგადად ორგანიზაციული და ინდუსტრიული ფსიქოლოგიის ფუძემდებელი მუსტერბერგი იყო მისი მოსწავლე, რომელმაც 1913 წელს შექმნა სახელმძღვანელო ადამიანის და ორგანიზაციის და ბიზნესის ურთიერთკავშირის შესახებ. ასევე მას წინ უძღოდა სკოტის მოსაზრება ადამიანის და ბიზნესის ეფექტურ ურთიერთკავშირის შესახებ. ანუ შესაბამისად ეს ორი ადამიანი იყვნენ ვუნდტის მოსწავლეები, მაგრამ ორიენტირებულები იყვნენ პირველი მსოფლიო ომის პერიოდში სამხედრო ძალის შერჩევაზე
ზე იმისთვის რომ თქვა პიროვნული თვისებების მიხედვით ადამიანები სამხედრო ძალის მოთხოვნებს აკმაყოფილებდნენ, ყოფილიყვნენ ფიზიკურად ძლიერები, ემოციურად სტაბილურები, ამტანები და ასე შემდეგ. ანუ მათ პირველებმა შეიმუშავეს ესეთ თქვა ირონიულად სამხედრო სფეროში გაჩნდა ორგანიზაციული ფსიქოლოგია, როდესაც საჭიროება იყო სწორი ესეთი ეფექტური კადრის შერჩევაზე. და ასევე მნიშვნელოვანი არის ვებერის პრინციპები, ბიუროკრატიის პრინციპები, რომელთაც ასე თქვა, ორგანიზაციები ძალიან დიდი ნაწილი დგას ბიუროკრატიის პრინციპზე, რამაც გავლენა იქონია ასევე ორგანიზაციული ფსიქოლოგიის ჩამოყალიბებაზე, როგორც სისტემურ რეორგანიზაციის ჩამოყალიბებაზე. ანუ ორგანიზაციული ფსიქოლოგია მაინც სისტემურად არის განხილული ხოლმე და ამ სისტემაში ადამიანის როლზე. ბიუროკრატიის პრინციპები კი ერთ-ერთი ყველაზე ეფექტური მიუხედავად იმისა, რომ ბერს არ უყვარს ბიუროკრატია, იმიტომ რომ ძალიან წვრილმან კავშირებზე არის აგებული. ორგანიზაციები ძალიან დიდი ნაწილი ამაზე დგას, სტაბილურობას უზრუნველყოფს, ასევე ეფექტურობას უზრუნველყოფს, უფრო მეტ სანდოობას ასე შემდეგ და ორგანიზაციების უმეტესობის განსაკუთრებით საჯარო სექტორის მიზანიც რომ უფრო მეტი სტაბილურობა, სანდოობა და ორგანიზებულობა განახორციელოს და ადამიანების ცხოვრებაში მეტი უსაფრთხოება შეიტანოს, ბიუროკრატიის პრინციპებზე არის აგებული. მიუხედავად იმისა, რომ წვრილმან დეტალებზე არის და ძალიან ბევრს არ უყვარს. დღეს რაც შეეხება ზოგადად დღევანდელი აქტუალური საკითხები, რაც არის ორგანიზაციულ ფსიქოლოგიაში, სანამ ამას განვიხილავთ, მოდი განვიხილოთ, რამდენი პროცენტი მუშაობს ფსიქოლოგებისა ორგანიზაციული ფსიქოლოგიის მიმართულებით. დღესდღეობით ეს არის საკმაოდ მცირე ნაწილი, იმიტომ რომ ფსიქოლოგია მაინც კლინიკური მიმართულებით არის აღქმული უმეტესად და 4% არის ესეთი მსოფლიო 2015 წლის კვლევების მიხედვით დასაქმებული ორგანიზაციული ფსიქოლოგიის მიმართულებით, რომელთაგანაც 6% არის სამთავრობო საჯარო სექტორში დასაქმებული, რომელიც თქო კანონმდებლობებს ეხება, პოლიტიკურ მართვას ეხება და ასე შემდეგ. 20% არის ინდუსტრიაში დასაქმებული ადამიანური რესურსების მიმართულებით, რასაც ვცნობთ. ანუ ჩვენ ისიც უნდა გავიაზროს ადამიანური რესურსების მიმართულებით ყველა ფსიქოლოგი არ არის, მაგრამ არიან ფსიქოლოგებიც და 20% ორგანიზაციული ფსიქოლოგებისა არის ზუსტად ადამიანური რესურსების როლით, რომელიც უშუალოდ მენეჯმენტის ფუნქციას ატარებს. ასევე 25% უფრო მეტი ადამიანი არის უნივერსიტეტებში დასაქმებული და უმეტესობა დაახლოებით იგივე რაოდენობა რაც უნივერსიტეტებში დასაქმებული არის კონსალტინგურ ფირმებში. ანუ ისეთი ფირმები, რომლებიც ინდუსტრიულ ორგანიზაციებს გარკვეულ სტრატეგიებს, რჩევებს თავაზობენ ადამიანური რესურსების მიმართულებით, რომ უფრო მეტ წარმატებას მიაღწიონ, ანუ რა აქტივობებს, პოლიტიკებს, რეგულაციების ფორმებს თავაზობენ, ასე ვთქვათ, HR outsourcing-ი თუ გაგიგიათ, არის რაღაც გარკვეული ძალის შეთავაზება ორგანიზაციებისთვის, რომლებიც ეძებენ მათი ინდუსტრიის, მათი ორგანიზაციის გარეთ ადამიანებს, რომლებიც მათ ორგანიზაციას წარადგენენ. HR outsourcing-ები ამ კუთხით მუშაობენ. HR პროფესიონალები არიან დასაქმებული ადამიანური რესურსების ორგანიზაციის, ორგანიზაციული ფსიქოლოგები უფრო სწორად, რომლებიც სპეციალურ სტრატეგიებს იმუშავებენ დაქირავების კუთხით, არა უშუალოდ ორგანიზაციაში დასაქმების მიზნით ორგანიზაციებისთვის, იმიტომ რომ აი ამ სხვადასხვა ორგანიზაციის ეფექტურობა ამაღლონ. და დღეს რა საკითხები არის აქტუალური ორგანიზაციულ ფსიქოლოგიაში? დისტანცია ორგანიზაციისა და ინდივიდების ინტერესებს შორის. ეს არის საკმაოდ ესეთი მწვავე პრობლემა, რომელიც განსაკუთრებით ბოლოთაობაში უფრო მეტად გამწვავდა და თქვენ ნახავთ ჩემი ბოლოდროიდელი კვლევიდან რატომ გამძაფრდა ინტერესი და აცდენა ჩვენ თაობაში და რატომ იწევს ის, რომ ძალიან ბევრი ადამიანი ძალიან მალე ტოვებს სამსახურებს. ადრე რომ იყო თქვა 40 წელი ერთ სამსახურში მუშაობდა, ამით ყოფილი იყავი, ახლა ასე არ არის. და ეს იმიტომ არის, რომ ორგანიზაციებსა და ინდივიდებს შორის ინტერესების აცდენა არის. რაც ასევე განპირობებულია იმით, რომ მრავალფეროვნება იზრდება ორგანიზაციაში, ძალიან ბევრი სახის ინდივიდი მუშაობს, ძალიან ბევრი სახის ინტერესი და პიროვნული სურვილი და ქცევითი თავისებურება არსებობს ორგანიზაციაში. და ასევე განსხვავებული არის ემოციური დონეებიც. განსაკუთრებით იმ პერიოდში, როდესაც თქვა ხელოვნური ინტელექტი ძალიან აქტუალური ხდება და ადამიანების, როდესაც დეტალურ
საქმიანობას, თქვათ, რიცხობრივ საქმიანობას, IT-ს, ფინანსურ აღრიცხვას და ასე შემდეგ, ესე და ის სიზუსტეს უკვე ხელოვნური ინტელექტი უზრუნველყოფს, ადამიანებს უჩნდებათ უფრო მეტად ფასდება ემოციური ინტელექტი, ანუ ურთიერთობები. თუ ადრე, თქვათ, სამსახურში არ იყო ძალიან ესეთი გუნდური მუშაობები, წვეულებები, ასე შემდეგ საჭირო, იმიტომ რომ ადამიანები აკეთებდნენ ორიენტირებულები იყვნენ სიზუსტეზე. ახლა ხელოვნური ინტელექტი განაპირობებს სიზუსტეს. ახლა კი უფრო მეტად მწვავე საკითხი ხდება ის, რომ ორგანიზაციაში რეალურად ბევრი ბედნიერად თავს არ გრძნობს. ეს იმიტომ არის, რომ ემოციური ინტელექტის ნაკლებობა არსებობს და უშუალოდ ამ კუთხით არის ძალიან ბევრი ორგანიზაცია სოფლიოს მასშტაბით ორიენტირებული და საქართველოს მასშტაბითაც ნელ-ნელა უკვე ეს ტენდენცია ფეხს იდგამს. და ასევე HR დიგიტალიზაცია, რაც ორგანიზაციული ფსიქოლოგიის განუყოფელი ნაწილია, ამის პრინციპი ის არის, ერთ-ერთი ორგანიზაციული ფსიქოლოგიის პრინციპი ის არის, რომ ორგანიზაციები ძალიან ზედმეტად არიან ორიენტირებულები ფურცლებზე და ესეთ ზუსტ ან თქვა ესე ძალიან ფურცლებში იხრჩობიან და ძალიან არიან ესეთ რიცხვებთან დაკავშირებული. რა თქმა უნდა, რიცხვები რაღაც აზომებში მნიშვნელოვანი არის, მაგრამ ძალიან დიდი დრო მიაქვს დეტალებს, რაღაც ფურცლებს, აღრიცხვებს, აი ძალიან ტიპური საბჭოთა კადრების პერიოდში არის ძალიან ბევრი ორგანიზაცია ჩარჩენილი. უშუალოდ ორგანიზაციული ფსიქოლოგიის მიზანი კი თითოეული თანამშრომლის სამუშაო კმაყოფილების გაუმჯობესება, ამისთვის კი ორგანიზაციებს არცალიათ. ამიტომ ერთ-ერთი სტრატეგია იმისთვის, რომ აღმოიფხვრას ეს პრობლემა, ის არის, რომ ორგანიზაციებში ყველა ეს დეტალი, ყველა ეს ინფორმაცია ასე შემდეგ ხდეს ციფრული, ანუ დიჯიტალიზებული გახდეს, ტექნოლოგიებთან იყოს დაკავშირებული, ყველა ინფორმაციას ხელოვნური ინტელექტი იცავდეს და ასრულებდეს. ორგანიზაციული ფსიქოლოგები და HR-ები კი უფრო მეტად იყვნენ ორიენტირებული როგორ უზრუნველყონ თანამშრომლების ეფექტურობა, ანუ როგორ დაგეგმონ სამუშაო თვითმყოფილების ზრდა უფრო ეფექტურად, ანუ ამ სტრატეგიებზე იყვნენ ორიენტირებულები. მე მაინტერესებს, აქ თუ გაქვთ რამე კითხვები ამ თემასთან დაკავშირებით, თუ დაგიგროვდათ, იმიტომ რომ ახლა გადავდივარ უშუალოდ ჩემ კვლევაზე, რომელიც ამ საკითხის გარშემო მქონდა გამოკვლეული, ბოლო დროინდელი კვლევა რაც ჩავატარე, რაც ჩემი აზრით დაგაინტერესებთ და დაკავშირებული არის უშუალოდ აქტუალურ საკითხზე, ან ბოლო პრობლემებთან დაკავშირებულზე. დიახ, გიორგი, გისმენთ. დიახ, გისმენთ. გამარჯობა. გამარჯობა. ორი კითხვა მაქვს. დიახ. პირველი, მე მაინტერესებს აი ამ ორგანიზაციულ ფსიქოლოგიას. დიახ. როგორ რამდენად ითვალისწინებენ ქართული ფირმები და საერთოდ კვლევები თუ საჩილება ამაზე რომ ნახოთ. ეს ერთი და მეორე, აი არეასტი გამოთქვა, კლიენტი ყოველთვის მართალია, მაგრამ ჩვენთან პერიქითიცია, შეიძლება კარტოდ შეაგინო კლიენტს. ხოდა აი მე მაინტერესებს ასეთი რამ, აი მაგ მიმართულებით საქართველოში ფირმები თუ უტარებენ თავის თანამშრომლებს ტრენინგებს, რომ კლიენტებთან კარგად უნდა მოიქცე და რა ისე შე როგორც მოგესურვებ. დიახ, დიდი მადლობა გიორგი, ორი საკმაოდ აქტუალური თემა წამოჭერით ქართულ რეალობაში, რაც უშუალოდ ერთმანეთზე არის დაკავშირებული. ჯერ მოდით იმით დავიწყოთ, რომ ორგანიზაციული ფსიქოლოგია ნელ-ნელა ვითარდება საქართველოში. არსებობენ საკმაოდ წარმატებული ფირმები, როგორც ვთქვათ, კონსალტინგური, ასევე ორგანიზაციებში არსებობს ძლიერი HR-ი, რომლებიც ასე თქვათ, ძალიან აქტიურად ცდილობენ შეიმუშაონ ეფექტური HR პოლიტიკა და ორგანიზაციული ფსიქოლოგიური პოლიტიკა, რაც
უფრო მეტად მისაღებ და ჰუმანურ დამოკიდებულებებს გაზრდის თანამშრომლებს შორის. მაგრამ ისიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ რაც კულტურული სტერეოტიპებიც და ჩვევებიც არსებობს ადამიანებში, ქართულ საზოგადოებაში, რაც ამ პროცესებს ცოტა აფერხებს, იმიტომ რომ ქართული საზოგადოება უფრო მეტად დამოკიდებული არის ავტორიტეტებზე, ანუ მოქმედებაში უფრო ნაკლებ დამოუკიდებლობას ამჟღავნებს, დამოკიდებული არის იმაზე, რომ ვიღაცის გაკეთებულს ელოდება, თქვათ საკპირონულ, თქვათ ასე თქვათ კოლექტიური ბუნება არსებობს ქართველებში. კოლექტიური კმაყოფილების კონტროლი და მართვა კი ცოტა რთული არის ყოველთვის და ამას ცოტა დიდი დრო დასჭირდება, ვიდრე რამდენიმე წელი, იმიტომ რომ აი თქვათ ესე აქტიურად საქართველოსში პირველი ადამიანური რესურსების სახელმძღვანელო და პირველი ესე თქვათ გააქტიურებული გააქტიურდა ეს სფერო 20-10 წლის წინ. დღემდე ძალიან მნიშვნელოვნად არის შეცვლილი მდგომარეობა, ორგანიზაციული ფსიქოლოგების რაოდენობა იზრდება, აი რა ვიცი, ბევრგან წაწყდებით ხოლმე ფსიქოლოგების ნეწრებს, რომლებიც უშუალოდ ორგანიზაციულ საკითხებზე მუშაობენ და ორგანიზაციულ პრობლემებზე ადამიანურ ურთიერთობებს შორის, და ეს არის უშუალოდ კულტურული საკითხი, რა თქვა, ესე შეიძლება უშუალოდ ამერიკის პრაქტიკა ვერ ავიღოთ, ევროპის პრაქტიკა ვერ ავიღოთ, იმიტომ რომ ქართული პრაქტიკა არის ძალიან სპეციფიკური და ამაზე რა თქმა უნდა ტარდება კვლევები. LinkedIn-ზე შეგიძლიათ შეხვიდეთ, არსებობს HR Hub-ი, არსებობს HR Space-ი, გარკვეული ესეთი ორგანიზაციები, რომლებიც ატარებენ ამ მიმართულებით კვლევებს და სხვადასხვა მაჩვენებლებს გვთავაზობენ ხოლმე და შესაბამისად ამის ნაკლებობა რა თქმა უნდა არ არის, თუმცა რა თქმა უნდა იზრდება რაოდენობაც და უფრო მეტად და უფრო ღირებულ ინფორმაციას გვაძლევენ განსაკუთრებით ბოლო პერიოდში. ხოლო რაც შეეხება მეორე კითხვას, ეს არის უშუალო დამოკიდებული, ანუ ეს არის ეს ეხება თანამშრომლები ორგანიზაციებში, რომ კლიენტებს ცუდად ექცევიან, ხო, თუ სწორად მივხვდი, თუ ზოგადად ხელმძღვანელობა ცუდად ექცევა თანამშრომლებს, თუ შეგიძლიათ რომ დააზუსტოთ. კარგი, ანუ ორივე მხრივ რო ვიმსჯეროთ ამას, როცა თანამშრომელი კლიენტს ცუდად ექცევა, თანამშრომელი კლიენტს, დიახ. იცით რა არის? ეს არის უშუალოდ ბრალი ჩემი აზრით ორგანიზაციული პოლიტიკის. ანუ ისეთი წესები და რეგულაციები და მოთხოვნები და მოლოდინები არსებობს თანამშრომლების მიმართ და ისეთი სახის ანაზღაურება, ანუ მოთხოვნები, მოლოდინები და ანაზღაურება ერთმანეთთან არის ისეთ კავშირში, რომელიც თანამშრომელს არ აკმაყოფილებს და შესაბამისად ისეთ განცდას უჩენს თანამშრომლებს, რომ ორგანიზაციაში მას არ აფასებენ. შესაბამისად იგი აღარ ფიქრობს შემდეგ, რომ ორგანიზაციას იმიჯი შეუნარჩუნოს. ამას შემდეგ მოყვება ის, რომ ეს თანამშრომლები თქვათ ესეთ კლიენტებს ექცევიან ცუდად მომსახურების პროცესში, იმიტომ რომ ისინი უკვე აღარ ზრუნავენ ორგანიზაციის იმიჯზე, არ ამაყობენ საკუთარი ორგანიზაციით. რა თქმა უნდა, ეს არის ორგანიზაციული პოლიტიკის სისუსტე, რაც არის ასევე აქტუალური საკითხი, თუმცა ამ მიმართულებით, აი უშუალოდ როდესაც ესეთი დიდი ორგანიზაციები განსაკუთრებით ჰიპერმარკეტები და ასე შემდეგ ახდებიან უფრო მეტად ციფრულ HR დიგიტალიზაციაზე ორიენტირებულები, ან მონაცემების ციფრულ გაციფრულებაზე გახდებიან ორიენტირებულები, უფრო მეტი დრო დარჩებათ იმისთვის, რომ იზრუნონ რეალურად თანამშრომლებზე და უფრო მეტად ახლო ურთიერთობა დაამყარონ საკუთარ თანამშრომლებთან. იცით, კიდე რა ხდება ხოლმე? მენეჯმენტი ხშირად საქართველოში არის ძალიან ძალიან შორს თანამშრომლებისგან. თანამშრომლები ისე გრძნობენ თავს, რომ ისინი წარმოადგენენ რაღაც ძალიან ძალიან ცალკე ფენას მენეჯმენტისგან განსხვავებით. ისინი ვერ გრძნობენ რაღაც ესეთი აქტიური შეხება აქვთ მენეჯმენტთან. ეს რა თქმა უნდა იწვევს არაპირდაპირ უარყოფით დამოკიდებულებას და ასევე დეიდენტიფიკაციას ორგანიზაციასთან, რაც აი როგორც ვახსენე ზოგადად, როდესაც ვამბობთ, რომ თანამშრომლის კმაყოფილება, ერთგულება და მოტივაცია, რომ კარგად იმუშაოს, დამოკიდებულია რამდენად გრძნობს იგი დაკავშირებულად თავს ორგანიზაციასთან. ესეთი შემთხვევები, რომ თქვა თანამშრომელი არ ექცევა კარგად საკუთარ კლიენტს, გამოწვეულია ზუსტად იმით, რომ იგი თავს კარგად არ გრძნობს სამსახურში, ან გარკვეული სუსტი სამუშაო ეთიკა გააჩნია.
ნაწილია, რაც ასევე აუცილებლად ორგანიზაციის ბრალიც არის. უშუალოდ ამ პროცესებზე არის პასუხისმგებელი ორგანიზაციული ფსიქოლოგია. მე ვერ ვიტყვი, რომ ძალიან ბევრი ორგანიზაციული ფსიქოლოგია არსებობს საქართველოში, იმიტომ რომ ჯერ კიდე დეფიციტია HR-ების, ორგანიზაციული ფსიქოლოგების, მაგრამ ამ კუთხით ჩვენი თაობიდან იზრდება ძალიან მათი რაოდენობა და იმედი მაქვს, რომ ძალიან მალე, თქვათ ესე 5 წელიწადში მაინც ხანაში სულაც ვნახავთ. თუ ვინმეს კიდევ გაქვთ კითხვები, შეგიძლიათ დააფიქსიროთ. თუ არა და შემიძლია გადავიდე უკვე შემდეგ საკითხზე, რომელიც მინდა ესე ვთქვათ მოკლედ მიმოვიხილო, იმიტომ რომ აი როგორც ვახსენე, იმ საკითხთან არის დაკავშირებული, რადგან ახლა ვისაუბრი, ანუ აქტუალურ ორგანიზაციულ ფსიქოლოგიასთან დაკავშირებულ საკითხებთან. მოდით, აი აქ HR სიტყვას უფრო ახშიათ ხმარობ, იმიტომ რომ ორგანიზაციული ფსიქოლოგია ხშირად ორგანიზაციებში უმეტესად აი ესე არის ზოგადად, რომ ადამიანური რესურსების მენეჯმენტის და მართვის პოლიტიკაში და სტრატეგიებში ვლინდება. ამიტომ აქაც შეგვიძლია გავითვალისწინოთ გარკვეული ელემენტები ორგანიზაციული ფსიქოლოგიიდან. აქაც განვიხილეთ, სად ვართ ჩვენ და სად ვართ HR მენეჯმენტი. თქვათ ესე წარსულის მიმოხილვა იქნება თაობებთან დაკავშირებით და ვისაუბრებ ზოგადად ჩვენს თაობაზე, რომლებიც არიან ესეთი თვალსაჩინო მაგალითი, რატომაც არის ბზარი ორგანიზაციულ ორგანიზაციასა და ინდივიდებს შორის, ანუ რაღაც ესეთი პიროვნებასა და ორგანიზაციას შორის ზღვარი არის დარღვეული, ეს ყველაზე მეტად ჩვენ თაობაში ჩანს. და ეს მინდა ზოგადად განვიხილო კულტურულად თაობების ჭრილში. ანუ ერთმანეთს შევადარო კონკრეტული თაობები. აი ძალიან ძალიან ესე ზოგადად რომ თქვა, ბოლოდროინდელი პანდემიის შემდეგ განსაკუთრებით ბზარი პიროვნებასა და გლობალურ ორგანიზაციებს შორის გახდა ყველაზე თვალსაჩინო. იუვალ ნოა ჰარარი, თუ გაგიგიათ, თქვა საპიენსის ავტორი არის, ეს ცნობილი წიგნის, რომელიც აღწერს ადამიანის განვითარებას, ევოლუციას, მოკლე ისტორიას, რომ იგი რომ მან დაიწყო განვითარება როგორც ჭკვიანმა ცხოველმა და იგი გახდა ღმერთი, ანუ იგი ცდილობს რომ გახდეს ღმერთი და ფლობდეს ყველაფერს. ამიტომ მას აქვს ამბიციები, რომ ასევე საკუთარი ინტერესები იყოს შეთანხმებული გლობალურ მიზნებთან. იუვალ ნოა ჰარარის აზრით ეს ყველაფერი უნდა იყოს გლობალიზებული, ანუ ადამიანის ინდივიდუალიზმი, ერთმანეთში ადამიანებს შორის კომუნიკაცია და ესეთი ჯანსაღი ურთიერთობების დამყარება უნდა იყოს უფრო მეტად უნდა მიექცეს უფრო მეტი ყურადღება და უნდა გამახვილებული იყოს ყურადღება ამ აი თქვა მედიის თავისუფლებაზე და ცრუ ინფორმაციის ამოცნობაზე, რასაც მედია წიგნიერება ეწოდება. ანუ უფრო მეტად იცოდეს ადამიანებმა რას უნდა დაუჯერონ, რას არ უნდა დაუჯერონ, იმიტომ რომ მათ აქვთ ცოდნა რეალურად რა ხდება გლობალურ მასშტაბებში. ასევე ადამიანების ინტერესების, თქვა ესე ადამიანები, ინდივიდები, რომ უფრო მეტად საკუთარ ინტერესებით მოქმედებენ, იმითაც ვლინდება, რომ თავისუფალი ბაზარი ფართოვდება. და ასევე იმაშიც ვლინდება, რომ მენტალური ჯანმრთელობის საკითხი ძალიან მნიშვნელოვანი გახდა დღევანდელი საზოგადოებისთვის. ანუ ეს სამი საკითხი ერთმანეთს უკავშირდება და ქმნის რაღაც ისეთ ჯაჭვს, რომლის საშუალებითაც დგება, ასე თქვა, ინდუსტრიული რეალობა საზოგადოებაში, რომელიც უფრო მეტად ინდივიდუალურ მოგებაზე არის ორიენტირებული, ვიდრე თქვათ ესეთ საზოგადოებრივ ორგანიზაციულ მოგებაზე, განსაკუთრებით პანდემიის შემდეგ. თანამედროვე შრომითი ინდუსტრია ჩვენ დროში უფრო მეტად ორიენტირებული არის ისეთ როგორ რამეზე, ანუ უფრო მეტად არის ინდივიდუალურ დამოუკიდებელ მუშაობაზე ორიენტირებული, განსაკუთრებით პანდემიის შემდეგ, როდესაც ყველა ძალიან დიდი ნაწილი სახლებში დავჯექით, არ გქონდა საშუალება რომ სხვებს შევყვადროდით და უფრო ისეთი პროფესიები გახდა აქტუალური, რომლებიც მედიას ვებ გვერდებთან და ინტერნეტთან არის დაკავშირებული, მაგალითად მარკეტინგი, ვთქვათ, ციფრული მარკეტინგი, სოციალური მედია მენეჯმენტი, გრაფიკული დიზაინი და ასე შემდეგ. ანუ ის პროფესიები, რომლებიც ადამიანებმა შეუძლიათ რომ აკეთონ მარტო, იმიტომ რომ ისინი
უკვე თქვათ ესეთ გუნდის წევრად ვერ გრძნობენ უნდათ თუ არა თავს, იმიტომ რომ იზოლაცია უფრო მეტად იზრდება ადამიანებში. ასევე საქართველოსიც ჩავატარე ესეთი სიღრმისეული ინტერვიუ ერთ-ერთ ქართველ HR-თან, რომელიც არის გოგონა ახალგაზრდა და აპირებს უსაზღვარგარეთ სწავლას. და იმისთვის, რომ ორგანიზაცია მას საკმარის ფულს არ აძლევს, ანუ იგი თასკმაყოფილად ვერ გრძნობს, იგი აპირებს ორგანიზაციიდან წამოსვლას. და ისეთი საქმიანობის და შესწავლა საერთაშორისო ბაზარზე, თქვათ უცხოეთში ფრილანსერობით, ციფრული მარკეტინგის შესწავლით, სოციალური მედია მენეჯერობით ასე შემდეგ, რომელიც მას საზღვარგარეთ სწავლის დაფინანსების საშუალებას მისცემს, რადგან ქართული ორგანიზაცია მას ამის შესაძლებლობას არ აძლევს. შესაბამისად, ეს არის ერთ-ერთი მძაფრი პრობლემა, რის წინაშეც ორგანიზაციები დადგნენ. ისინი კარგავენ რეალურად თანამშრომლებს. მოდით კიდე რომ განვიხილოთ ეს პრობლემა უფრო მეტად სიღრმისეულად, მაგრამ ვეცდები რომ შედარებით უფრო მოკლედ თქვა რა შექმნა ინდუსტრიული რეალობა დღევანდელ მსოფლიოში. ეს არის ერთ-ერთი მთავარი მოვლენა არის გლობალური ეკონომიკური კრიზისი, რომელიც 2008-2009 წლებში მოხდა და საქართველოსაც ძალიან აქტიურად შეეხო. როგორც ხედავ, აი საქართველოს ერთ-ერთი მსხვერპლი არის აი ამ გლობალური ეკონომიკური კრიზისის. რას ნიშნავს ზოგადად გლობალური ეკონომიკური კრიზისი? ამ დროს მოხდა ინფლაციის ზრდა, ანუ გაიზარდა ინფლაცია მოთხოვნები პროდუქტებზე, რისი თქვათ შესაძლებლობა ადამიანებს არ ქონდათ, ბანკებით გაკოტრდა, თქვათ, ცხოვრების სტანდარტები უფრო მეტად გაიზარდა, სიღარიბეთ გაიზარდა, ცხოვრებისთვის უფრო მეტი დაგჭირდა, ვიდრე არის საჭირო. და აი ამ რეალობის ფონზე, როდესაც ინფლაცია ხდება, როდესაც სიღარიბე იზრდება და გლობალური ეკონომიკური კრიზისია და ამავე დროს გლობალიზაცია იზრდება, ანუ ხელმისაწვდომობა ძალიან ბევრ ამაზე იზრდება და უფრო მეტად მომხმარებელზე ორიენტირებული ხდება, ანუ ადამიანები ინდივიდუალურ ეფექტურობაზე არიან ორიენტირებულები. ეს იმას იწვევს, რომ თანამშრომლები ცდილობენ, რომ უფრო მეტი შემოსავალი მიიღონ, უფრო მეტად ანაზღაურებაზე არიან ორიენტირებულები და უფრო მეტად არის გაზრდილი ზღვარი თაობებთან ღირებულებებს შორის. აი თქვენ გაგიგონიათ მაგალითად, რომ წარსულში ადამიანებისთვის არ იყო ანაზღაურება ესეთი მოტივაცია და თქვათ ესეთი სირცხვილიც იყო, რომ გეთქვა, რომ ჩემთვის ანაზღაურება არის უმნიშვნელო. და ეს არ იყო რაღაც ადამიანის ფუნდამენტურ ბედნიერებასთან, კმაყოფილებასთან და ფსიქოლოგიურ ჯანმრთელობასთან დაკავშირებული. ეს იყო რაღაც აი ხელის ჭუჭყს უწოდებდნენ ფულს. მაგრამ 2008 წლის შემდეგ მისი საზოგადოებრივი გაგება შეიცვალა. ანაზღაურება არის ის, რითიც შენ ახერხებ ცხოვრებას. ანუ ის გახდა რესურსი შენი ცხოვრებისთვის და ნორმალური ფუნქციონირებისთვის. შესაბამისად, ანუ ადამიანების ინდივიდუალური ინტერესი ანაზღაურების მიმართ უფრო მეტად გაიზარდა და უფრო მეტად ხო, გახდა ანაზღაურებაზე ორიენტირებული. დიახ, ისმენთ? შეშ გაცხოთინე და ან ჩემსაც ეს იმან ხომ არ განაპირობა რომ ყველაფერი უკვე გადავიდა ფულზე და ან ინდივიდს ადამიანს უკვე ყველაფრის გაკეთება შეუძლია მხოლოდ ფულით და აღარ ან სახელმწიფო არ აფინანსებს იმდენად რამდენადაც ძველ დროში აფინანსებდა მკურნალობა იქნებოდა ეს განათლება თუ სხვადასხვა სოციალური პირობების დიახ. განსაკუთრებით საქართველოში არის ეს პრობლემა, იმიტომ რომ ძალიან დიდი მადლობა ილია კითხვისთვის, გიპასუხებთ ახლა. განსაკუთრებით საქართველოში არის ეს პრობლემა, როგორც პოსტსაბჭოთა ქვეყნებში, რომელიც ზოგადად ჩვენ მიჩვეული ვიყავით, რომ მთავრობა გვიფინანსებდა და მთავრობა იყო ყველაფერი და ჩვენ უშუალოდ ესე ხელის განძლევა არ დაგჭირდებოდა. ჩვენ ვიყავით დამოკიდებული მთავრობის ხელფასებზე და დამოუკიდებლად ესე საერთაშორისო მასშტაბებით ბიზნესი, რომ თუნდაც ადგილობრივად ბიზნესი რომ გვეწარმოებინა, ეს იყო თითქმის წარმოუდგენელი. ახლა ეს რეალობა შეცვლილია, იმიტომ რომ აი როგორც აღმოჩნდა, როგორც ნახეთ, ეკონომიკური კრიზისის შემდეგ ფასები არის გაზრდილი, მომატებული. შესაბამისად, იზრდება ცხოვრების სტანდარტი, იზრდება სიღარიბე. ამასობაში ჩვენ უფრო რაღაც ინტერნეტი არსებობს, ჩვენ უფრო ერთმანეთთან ვართ დაკავშირებული და რეალურად ლოგიკურად რა ხდება ამ დროს? ინდივიდს შეუძლია მეტი ფული იშოვოს, უფრო მეტი ფული იშოვოს დამოუკიდებლად, ვიდრე ორგანიზაციებიდან და
თავრობიდან. ანუ იგი ამას აცნობიერებს, იმიტომ რომ მას ასევე სჭირდება მეტი ფული, რომ თქვა მიაღწიოს რაღაც ხორების სტანდარტებს დაეწიოს. ამიტომ თქვა ფულზე მოთხოვნა გაიზარდა. ინფლაცია ზოგადად ისეთი პროცესიც არის, როდესაც თქვა ძალიან ბევრი ყიდულობს რაღაც პროდუქტს და მისი ღირებულება იზრდება შესაბამისად ხდება ფასების მატებაც, მაგრამ ამას ეს იმასაც ნიშნავს, რომ აი ამ რაღაც პროდუქტებზე მყიდველთა რაოდენობა მცირდება. ანუ ნაკლებად ხელმისაწვდომი ხდება. ადამიანი რო ადაპტირდეს, უნდა ჰქონდეს საკმარისი რესურსები, რომ შეისყიდოს რაღაც პროდუქტი. ანუ ეს რეალურად აისახება ადამიანის ფსიქოლოგიაზეც და პიროვნულ ფორმირებაზეც. განსაკუთრებით ჩვენთვის, ანუ ბავშვებისთვის, რომლებიც ალბათ აი ამ ბავშვებისთვის არა, უკვე აღარ ვართ ბავშვები. უფრო მეტად აი 1995-დან 2007 წლამდე დაბადებული ადამიანებისთვის, მოზარდებისთვის და ახალგაზრდა მოზრდილებისთვის, რომლებიც დავიბადეთ, გავიზარდეთ ამ რეალობაში, ანუ გლობალური ეკონომიკური კრიზისის რეალობაში, როდესაც ფასები იზრდება და ჩვენი მშობლებიც ცდილობენ, რომ დაგვაწიონ ამ პროცესებს. ანუ ჩვენ, აი როგორც ეს სტილმანების წიგნსაც გაჩვენებთ, მე ჯეისონ სტილმანი არის 18 წლის იყო, როდესაც მამასთან ერთად დაწერა წიგნი ახალი თაობა, მომავლის თაობა, Generation Z, სამუშაო ადგილას. მისი სიტყვები არის და გადმომაქვს, რომ ჩვენ მშობლები აღარ გვეუბნებიან, რომ შეგიძლია გახდეთ ყველაფერი, რაც გინდა. ჩვენ მშობლები ახლა გვეუბნებიან, რომ რთული რეალობაა გარშემო, არ არის კარგი რაღაცები, არ ხდება, ამიტომ შენ თუ გინდა რომ გადარჩე და შენ თუ გინდა რომ თქო რაღაცა გახდე, აუცილებლად უნდა დაეწიო სხვას და აუცილებლად უნდა იმოქმედო, იმიტომ რომ ყოველთვის იქნება ვიღაც, ვინც გაჯობებს. ამიტომ ან რაღაც კონკურენციის მომენტიც ჩდება უკვე ახალ თაობას შორის. უფრო მეტად ფასები ზრდა იმასაც ნიშნავს, რომ კონკურენცია იზრდება, უფრო დამოუკიდებლობის მოთხოვნილება ჩნდება. ადამიანი აცნობიერებს, რომ მას მხოლოდ საკუთარი თავი ყავს და იგი ორგანიზაციების იმედად ვერ იქნება, იმიტომ რომ ორგანიზაციები შეიძლება მასზე უარეს პრობლემებში იყვნენ. ამ შემთხვევაში ორგანიზაციული ფსიქოლოგიის როლი რა არის ზოგადად? ორგანიზაციული ფსიქოლოგიის მოვალეობა არის, რომ დაეწიოს ადამიანის მოთხოვნებს. ანუ მიიღოს დამოუკიდებელი პიროვნება, რომელსაც უნდა მეტი ფული შონდა. ეს არის ზოგადად თავის ტკივილი ორგანიზაციული ფსიქოლოგიისთვის, ადამიან რესურსების მენეჯმენტისთვის და ძალიან ძალიან ბევრი ფიქრობს რა ხერხს მიმართოს. აი ძელი დროდან რომ დავიწყოთ, ძალიან მოკლედ ვიტყვი, ტრადიციონალისტი თაობა, რომელიც 1925 წლიდან 1955 წლებში დაიბადნენ, ამ ადამიანების პერიოდში უფრო მეტად ორგანიზაციული ფსიქოლოგია აქცენტირებული იყო ადამიანების დამაგრებაზე ორგანიზაციაში. თან ისეთი პერიოდი იყო ეს, რომ ომგამოვლილი ადამიანები იყვნენ უფრო მეტად სტაბილურობაზე ორიენტირებული, ტრადიციებზე, სიმყარეზე ორიენტირებულები იყვნენ. შესაბამისად, მათ შეეძლოთ 40 წელი ყოფილიყვნენ ერთ სამსახურში. თქვენ ალბათ თქვენი ბაბუა-ბებიები რაც იცით, რომ ძალიან ბევრი მუშაობდა ქარხანაში ერთ და იგივე სამსახურში, რადგან ერთ სამსახურში ყოფნა ითვლებოდა ღირსებად, სტაჟად, რაც შენ სანდოობას და ესე მოთხოვნადობას ამაყნებდა. ეს არის რეალურად განსხვავებული ახლა. აი ესეთი თაობა იყო სანდო, ერთგული თაქტიანი მუზენ დასახული, რომელსაც ორგანიზაციული ფსიქოლოგია სხვანაირად ეპყრობოდა. და ეხლა 2017 წლის დემოგრაფების დაყოფა თაობებში რითი აისახება, ზოგადად რა განსხვავებაა ამ ადამიანებს შორის. თქვენ ალბათ ძალიან ბევრს განსაკუთრებით ახალ თაობას გაგიგიათ ესეთი ტერმინი ბუმერი. ანუ ბუმერანგის თაობა, იგულისხმება ამაში, ბუმერანგის თაობა 1946-დან 1965 წლების შუალში დაბადებული ადამიანები, რომლებიც სოფლიო მასშტაბით მოესწრნენ ჰიპების მოძრაობას, სექსუალურ რევოლუციას, თქვათ ესე ცვლილებებს, საზოგადოებრივ ცვლილებებს, ადამიანური უფლებების ზრდა, შესაბამისად გაიზარდა ამ ადამიანებში უფრო მეტად, ეს ადამიანები უფრო მეტად გაიზარდნენ იდეალისტებად, უფრო მეტად თვითგამოხატვაზე ორიენტირებულებად, უფრო მეტად ლიდერები არიან. საქართველოში რაც შეიძლება, ეს თაობა იყო, რომლებმაც დამოუკიდებლობა მოიპოვეს საქართველოში, მოუტანეს საქართველოს. იდეალისტი, პატრიოტი, ოჯახზე, ერზერწმენაზე ორიენტირებული და ლიდერობაზე ორიენტირებული ადამიანები, რომლებსაც რა თქმა უნდა ორგანიზაციული ფსიქოლოგიაც და სხვანაირად უდგებოდა. ანუ ორგანიზაციული ფსიქოლოგია და უფრო მეტად
ცდილობდა რომ ამ ადამიანებში ასე თქვა პატრიოტული განცდა გაეღვივებინა საკუთარი კომპანიის მიმართ. ანუ ყოფილიყო უფრო იდეოლოგიურად დაკავშირებული თავის კომპანიასთან. ამ დროს ასევე ქალების როლი გაიზარდა პოლიტიკაში და ძალიან ბევრ სოციალურ სფეროში. თაობა იქსიც, აი ჩვენი მშობლების თაობა ალბათ ისინი ბებია-ბაბუები არიან უფრო მეტად. ჩვენი მშობლების თაობა მოესწრო უფრო თუ პერიოდს. ვიდრე ბუმერების თაობა. ეს თაობა გაიზარდა 90-იან წლებში საქართველოს დონეზე და მსოფლიოს დონეზე ისეთ პერიოდში, როდესაც ქალებიც და კაცებიც მუშაობდნენ შესაბამისად, ბავშვები სკოლიდან მოდიოდნენ, როდესაც მოდიოდნენ, სახლში არავინ არ ხვდებოდა. შესაბამისად, გარკვეულად დამოუკიდებლად და წვალებით უწევდათ საკუთარი, თქვა, ნაშრომის მიღება, ანუ შრომა უწევდათ უფრო მეტად მძიმე და დამოუკიდებლად. 90-იანების პერიოდში ძალიან გაუჭირდა ამ თაობას, რომ პროფესია შეეთვისებინათ. ახ, ლელა გისმენთ? ლელა, შეგიძლიათ ისაუბროთ? კარგი დილია, თქვენ გისმენთ? ხელი გაქვთ დაწეული? კი, ანუ დამოუკიდებლად მოუწიათ, მაგრამ ეს ხო განპირობებული იმით იყო, რომ მათ ომიანობა გადაიტანეს. კი, რა თქმა უნდა. ანუ აქაც იმის ხაზგასმა მინდა, რომ ფულის მაგალითად რომ სიმშილი იყოს საერთოდ ქვეყანაში და სჭირდებოდა გადარჩენისთვის ბრძოლა იყო უკვე ამ შემთხვევაში და დიახ, მართალი ხართ, აქ უფრო საბაზისო მოთხოვნები იყო დაუკმაყოფილებელი, შესაბამისად ვეღარ კონცენტრირდებოდნენ ესეთი თავისუფლად, ვეღარ კონცენტრირდებოდნენ უფრო მეტ თვითაქტუალიზაციაზე და კარიერულ ზრდაზე, რადგან ამის ნაკლები შესაძლებლობა ჰქონდათ 90-იანებში, ნაკლები სამსახურის, შიმშილის, უშუქობის და ძალიან ბევრი სირთულის პერიოდში. სულაც ჩვენ თაობაზეც ვერ ვიტყვით, რომ ფუფუნებაში ვიცხოვრეთ და ყველაფერი ფუნდა, რადგანაც უკვე 2005 წლების შემდგომ უკვე დაიწყო რაღაც ცვლილებები, ეკონომიკური გაძლიერება ოჯახებს. მანამდე უკვე მაინც იყო ოჯახებში პრობლემა, იყო სიდიუხჭირე. დიახ. დიახ, მართალი ხართ. დიახ, აი მართალი ხართ, ეს უკვე შემდეგ და შემდეგ უმჯობესდება, აი ამავე ადამიანების დახმარებით და ამავე ადამიანების წყალობით. ჩვენ რომ უფრო მეტად გვაქვს ფუფუნება იმის, რომ უფრო მეტად თავისუფალ გარემოში ვიზრდებით, უფრო მეტად პროფესიული განვითარების საშუალება აქვს, იმიტომ რომ ამ ადამიანებმა იმუშავეს ძალიან მძიმედ და ძალიან ხანგრძლივად. და ეს ადამიანები უფრო მეტად აფასებენ შრომას. გაჩვენებთ ახლავე უფრო მეტად შრომას, განვითარებას, ასე ვთქვათ, უფრო მეტად ესე ვთქვათ, ინფორმაციაზე და პრაქტიკაზე არიან ორიენტირებულები. ანუ ამ ადამიანებისთვის დასაფასებელი არის ის პრაქტიკული დავალებები, ის რეალური შედეგები, რაც შეიძლება მათ შრომას მოსდევდნენ. ისინი ამას ძალიან აფასებენ, იმიტომ რომ ამის მიღწევა ძალიან დიდ ფასად უჯდებათ. ამიტომაც აი ამ თაობას რომ დააკვირდეთ ზოგადად ორგანიზაციული ფსიქოლოგებით, რომ აკვირდებიან ამ თაობას, უფრო მეტად ხედავენ, რომ ეს ადამიანები მაშინ არიან ყველაზე ბედნიერები, როდესაც ესე ვთქვათ, რაღაც შედეგს ხვდებენ და რაღაც მხრივ უფრო პრაქტიკულს ხდიან და უფრო მარტივს ხდიან საქმიანობას საკუთარი თავისთვის, ორგანიზაციისთვისაც და ასე შემდეგ. და ეს ადამიანები არიან იყვნენ, აი ესენი რა ვთქვათ, თქვენი საქმიანობის უფროსებად რომ წარმოვისახოთ ეს ადამიანი, ანუ ხელმძღვანელებად, თქვენ ხელმძღვანელებადაც რომ წარმოვისახოთ, დავინახავთ რომ ეს ადამიანები იყვნენ, ეს ადამიანები რეალურად პრაქტიკას და გამოცდილებას აფასებენ. რაც შეეხება მილენიალებს, ანუ 1999 წლიდან 1995 წლებში დაბადებულ ადამიანებს, ისინი არიან პირველები, რომლებიც ინტერნეტს მოესწრნენ. ანუ ეს ბავშვები გაიზარდნენ პირველად, როდესაც ინტერნეტი შემოვიდა, ტელევიზია, სერიალები, მსოფლიო გადაცემები და ასე შემდეგ. შესაბამისად, ეს ადამიანები უფრო მეტად ტექნოლოგიებზე ორიენტირებულები არიან. თქვენ ორგანიზაციულად რო ნახოთ ეს ადამიანები, ისინი არიან ზუსტად, რომლებიც მობილურ აპლიკაციებს ქმნიან, ტექნოლოგია შემოაქვთ, გარკვეული სიახლეები შემოაქვთ და ინოვაციები ორგანიზაციაში. ამიტომ ორგანიზაციული ფსიქოლოგები ყოველთვის ცდილობენ, რომ ახალისონ ეს ქცევები აი ამ თაობაში. თაობაზეც რაც შეეხება, მე პირადად ჩემი თაობა და ძალიან ბევრი თაობა, ანუ ბევრი მიეკუთვნებით ალბათ აი ამ თაობას.
ჩვენ უფრო მეტად ვართ ორიენტირებული მრავალფეროვნებაზე და გაცვლებაზე, იმიტომ რომ ჩვენ დავიბადეთ იმ პერიოდში, როდესაც უკვე ინტერნეტი არსებობდა. ჩვენ თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ არ გვახსოვს ის პერიოდი, როდესაც ინტერნეტი არ იყო. შესაბამისად, ჩვენი რეალობა არის ინტერნეტი. ჩვენ ძალიან ბევრი ჩვენი ნაწილი ცხოვრობს ინტერნეტში. ეს არის ყოველდღიური ცხოვრების განუყოფელი ნაწილი. ამიტომაც ისინი უფრო მეტად გავრცელებაზე არიან ორიენტირებული. სიახლეების გავრცელება შეუძლია დაფასებენ ისეთ ინფორმაციას, რომელიც ადვილად ხელმისაწვდომია. ასევე როგორც ვახსენე, აი 2008 წლის კრიზისი რო დავუკავშიროთ, ისინი არიან ორიენტირებული ანაზღაურებაზე, ანუ ჯილდოზე. იმაზე, რაც მათ დაუფასდებათ, ოღონდ ანაზღაურების სახით, რაც უფრო მეტად მისცემთ მათ საშუალებას, რომ საერთაშორისო მასშტაბით იყვნენ წარმატებულები და არა მარტო თავიანთ ლოკალურ მასშტაბებში. და ამ თაობაზე ვილაპარაკებს უსტად, რომელიც აი შემდეგ ცნობილის ორგანიზაციული ფსიქოლოგიის გაგებას, იმიტომ რომ ეს თაობა არის უფრო მეტად დამოუკიდებლობაზე ორიენტირებული და უფრო მეტად აფასებს პიროვნულ მოგებას. ამიტომაც ორგანიზაციულ ფსიქოლოგიას უჩნდება საკითხი, რომ მეტად იყოს შემდეგ აი ამ ინდივიდებზე ორიენტირებული, იმიტომ რომ აი მე დავინახავთ, რომ სამუშაო ძალის 40% უკვე მეტად generation Z, ანუ ჩვენი მომავლის თაობა ასრულებს. ეს იზრდება ეს რაოდენობა. უკვე მალე გაიზრდება. ჯერჯერობით მილენიალები არიან ყველაზე დიდი რაოდენობა ორგანიზაციებში და ეს ეტყობათ კიდევაც ორგანიზაციებს, იმიტომ რომ როგორც ხედავთ, ტექნოლოგიების და ინოვაციების რაოდენობა იზრდება, უშუალოდ აქცენტი ამაზე არის, დიგიტალიზაციაზე, ტექნოლოგიების შემოღებაზე, რაც ასე ვთქვათ, ორგანიზაციული ფსიქოლოგების ერთ-ერთი მთავარი საზრუნავი არის, რომ ასიამონონ თავიანთ თანამშრომლებს. იმიტომ რომ მილენიალები ესე ხშირად არიან მოხშირებული არიან, ყველაზე მეტ დალას წარმოადგენენ, მაგრამ თაობა ძეს რაოდენობა რო გაიზრდება, უფრო მეტად დაინახავს ორგანიზაციული ფსიქოლოგია, რომ ანაზღაურებასაც და ასე ვთქვათ, უფრო მეტ საერთაშორისო გამოცდილებას მნიშვნელობა აქვს ჩვენი თაობისთვის. ასევე სომხეთის კვლევა შევადარე ჩვენ საქართველოს კვლევა. საქართველოს კვლევა ჩემი ჩატარებული არის სომხეთის კი 2019 წელს ლიანა აკოპიანის მიერ და ჩვენ გამოვავლინეთ ასე ვთქვათ ესეთ ყველაზე უინტერესო ფაქტორები, როდესაც ახალი თაობა მიმართავს სამსახურის არჩევას. ეს არის იმიჯი, რაც არ უნდა გასაკვირი იყოს. თაობას უკვე აღარ ადარდებს სადარი სამსახური, იმიტომ რომ მას შეუძლია დასაქმდეს ყველა ნებისმიერი წერტილიდან, სოფლის ნებისმიერი წერტილიდან. და ის აღარ ანიჭებს მნიშვნელობას იმიჯს, იმიტომ რომ მისთვის არა აქვს მნიშვნელობა Microsoft-ში იმუშავებს თუ არა, თუ მას არ ექნება შესაბამისი კარგი ანაზღაურება. მისთვის აღარ არის მნიშვნელოვანი, მისთვის მნიშვნელოვანი არის, რომ რეალურად უფასდებოდეს მას შრომა. ჩვენი თაობა აფასებს, ასე ვთქვათ, შრომას და გაწეულ შედეგიანო, ანუ გაწეულ, ვთქვათ, ამაქს რა, ასე ვთქვათ, ის აფასებს იმას, რომ ეს უნაზღაურდება მას, ანუ მან იცის საკუთარი შრომის ფასი. ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორები რაც შეეხება, როგორც აღმოჩნდა, სომხეთში და საქართველოში ყველაზე მნიშვნელოვანი არის ანაზღაურება და პროფესიული განვითარება ჩვენი თაობისთვის, როგორც ვახსენე, და ეს არის ზუსტად ორგანიზაციული ფსიქოლოგების თავსატეხი, როგორ უნდა ვასიამოვნოთ ახალგაზრდობა, როდესაც ჩვენ ორგანიზაციებს ძალიან გვიჭირს ფინანსურად. რეკომენდაცია რაც არის ზოგადად ორგანიზაციული ფსიქოლოგების მიმართ, ეს HR-ებისთვის მქონდა შექმნილი, მაგრამ თქვენც გეტყვით, როდესაც ორგანიზაციული ფსიქოლოგიას წარმოადგენის შექმნა გვინდა, ასევე უნდა გამომახვილოთ ყურადღება, რა სახით ცდილობენ ორგანიზაციები განვითარებას. ეს არის როგორც ვახსენე, უფრო მეტად გაციფრულება საკუთარი ორგანიზაციის, ანუ მეტად გადავიდნენ ციფრულ მოღვაწეობაზე, ასევე ხო, საერთაშორისო გამოცდილება, როგორც წინა სლაიდში იყო და აქ არის ციფრული გამოცდილება, საერთაშორისო გამოცდილება იმის გამო, რომ ადამიანებს უფრო გვჭირდება უფრო მეტი გავრცელებადობა, უფრო მეტი ღირებულება მსოფლიო მასშტაბი და არა მარტო თქვა ესეთი ინდივიდუალურ ლოკალურ მასშტაბებში. და ასევე ციფრული მასშტაბები, ციფრული მასშტაბები საერთაშორისოზე არის გადაგმული, რადგან უფრო ადვილი არის საერთაშორისო მასშტაბებს ინტერნეტით მისწვდე. და ასევე ახალი თაობა აფასებს დამოუკიდებლობას და ორგანიზაციული ფსიქოლოგების მიზანიც არის, რომ უფრო მეტად კომფორტული გარემო შეუქმნას თანამშრომლებს, თქვათ, უფრო მოქნილი გრაფიკების, უფრო კონკურენტული ანაზღაურების, ანუ არ იყოს რა თქვათ ერთი ფიქსირებული ანაზღაურება 400 ლარი, არამედ მოტივირებული იყვნენ თანამშრომლები, ამას უფრო აფასებენ
ჩვენი თაობა აფასებს ჩვენი თაობა რომ რაღაცას რომ გააკეთებ შენ შესრულებული პროექტების მიხედვით გინაზღაურდება შრომა. ამით უფრო მოტივირებულები არიან უფრო მეტი აკეთონ ორგანიზაციისთვის. ამიტომ ჩვენი რეკომენდაციაც ეს იქნება ორგანიზაციული ფსიქოლოგებისთვის. რეალურად არის თუ არა ორგანიზაციული ფსიქოლოგიისთვის ახალი თაობა მომავალი თავის ტკივილი. რეალურად არ არის პირიქით, ეს არის განვითარებისკენ გადადგმული გზა ისე რომ უფრო მეტად გახდეს ორგანიზაციული ფსიქოლოგია თავისი მიზანიც იყო თავიდანვე რომ უფრო მეტად ყოფილიყო ადაპტირებული ადამიანის პირად ინტერესებზე უფრო მეტად ადაპტირდეს აი ამ ახალი მომავალი თაობის კაპრიზების დაკმაყოფილებით იმაზე რომ უფრო მეტად შეძლოს ინდივიდის გაბედნიერება კმაყოფილების და ლოიალობის ამაღლება ბედნიერება და უფრო მეტად ორგანიზაციაში დამაგრება და რა თქმა უნდა თავისი ბიზნესის წარმატებაც ესე შეძლებს რომ დაუახლოვდეს უფრო მეტად ფსიქოლოგია ბიზნეს ანუ უფრო მეტად კარგად იგრძნონ თანამშრომლებმა თავი ორგანიზაციაში და უფრო მეტად რეალიზებულად დაფასებულად და ისე რომ თქვა მათ უნდათ რომ დაშენ ორგანიზაციაში იმიტომ რომ ისინი ამაყობენ რომ ამ ორგანიზაციის ნაწილი არიან ამის მიზეზი კი ის არის რომ ორგანიზაცია მათ ხედავს უსმეს და რეალურად ორგანიზაციული ფსიქოლოგია ასრულებს თავის მიზანს. რომ შეცვალოს თავისი თანამშრომლების ქცევა უფრო მეტი პროდუქტიულობისკენ და უფრო მეტი სასურველი ქცევისკენ. ეს იყო ჩვენი ლექცია ორგანიზაციული და ინდუსტრიული ფსიქოლოგიის შესახებ. ახლა ველი თქვენს კითხვებს. რა თქმა უნდა, თუ გაქვთ. ზოგადად თქვენ რა წყაროებსაც ეყრდნობით, ხო? მე დამჭა ისეთი შეთაბეჭდილება, რომ ეს უფრო არის ასე ვთქვათ, რო ხშირად გვიყვარს ხოლმე განვითარებული ქვეყნების გამოცდილება, ხო? რომელ წყაროებს გულისხმობთ? აი ზოგადად ინფორმაციული წყაროები, რაც გამოიყენეთ ახლა, კვლევები, რაზეც არის დაფუძნებული, ასე შემდეგ, რაც თაობების დაყოფა მოიყვანეთ თუნდაც და ასე შემდეგ. დიახ, ეს არის როგორც აღნიშნე, როგორც ICD-ის 2017 წლის სოფლიო გამოკითხვა, ასევე საქართველოს მასშტაბით გამოკითხვაც. შესაბამისად, ეს არა მარტო თქვა სოფლიო მასშტაბებზე არის, როგორც მახსენეთ, საქართველოს ესეთი კვლევები არის საკმაოდ მწირი, მაგრამ რაც არსებობს, ასე თქვა, გვაძლევს მაინც ისეთ რეალობას, რის საფუძველზეც შეგვიძლია გარკვეული დასკვნებიც გავაკეთოთ. უკაცრავად, თქვენ დამოუკიდებლობა ახსენეთ, თაობა არის, ანუ თავარი ერთ-ერთი მისწრაფება არის დამოუკიდებლობაო. თქვენთვის რა არის დამოუკიდებლობა უკაცრავად? რასთან უკეთეთ ასოცირებას დამოუკიდებლობას? დიახ, დამოუკიდებლობა არის ასოცირებული ავტონომიურ მოქმედებასთან, ანუ ეს რო ზოგადად პროფესიულ საქმიანობასთან დავაკავშიროთ, ეს არის ფრილანსერობის სფერო, ალბათ თვითდასაქმების სფერო, რომელსაც ადამიანი საკუთარ სამუშაო მისწრაფებებს, სამუშაო გარემოს და ასე ვთქვათ, სამუშაო სტილს თავად ქმნის და თავად, ვთქვათ, ესეთი სხვების ჩარევის გარეშე უზრუნველყოფს. ანუ თქვენ ერთი ფორმა იცით მარტო დამოუკიდებლობის ნეგატიური გაგება, ასე ვთქვათ, გამოყოფაზე ორიენტირებული, ხო? რა თქმა უნდა, არა, ეს შეიძლება გუნდურ დიახ. პოზიტიური გაგება დამოუკიდებლობის ის რომ ყველაფერთან მართებული კავშირები იპოვოთ, ეს თუ ხსენია ზოგადად, ან თუ გამოგიყენებიათ თქვენ პრაქტიკაში. დიახ, რა თქმა უნდა, ეს ზოგადად პოზიტიური და ნეგატიური გაგება დამოუკიდებლობის კუთხით, იცით რა არის? ეს უნდა გვაძლევდეს შედეგებს რეალურად. დამოუკიდებლობა თავის მხრივ, რა თქმა უნდა, გულისხმობს ავტონომიურობასთან და რა თქმა უნდა, ეს არ არის საჭირო, რომ იზოლირებული იყოს ზოგადად ორგანიზაციისგან, რა თქმა უნდა. შენ რომ დამოუკიდებლად მოქმედებ, ავტონომიურობას არ გულისხმობს. მაინც და მაინც გინდა თუ არა. შესაძლოა ზუსტად პირიქით ავტონომიურობას კი არა, პირიქით სწორი კავშირების პოვნას გულისხმობდეს ყველაფერთან. დიახ. ესე ასევე იცით რა მაინტერესებს ზოგადად, ნუ თქვენ ახსენეთ, მე ვფიქრობ საერთოდ თაობების ესე დაყოფა და ამგვარი კლასიფიცირება ერთგვარად ცოტა საფრთხილო თემაც არის თუ გავუძალეს. იმიტომ რომ ტექნოლოგიურად თუ დავყავით ჩვენ ფაქტიურად წვეტას მოვახდენ ღირებულება ფასეულობებთან მიმართებაში და თუ ღირებულება ფასეულობები აი იქ წერია მაგალითად ოჯახი, იდეალიზმი, ასე შემდეგ და უცებ აღმოჩნდა კომპიუტერი ჩაენაცვლა მას, ეს ხომ აი რაღაც ძალიან საოცარი სიგიჟესთან შეიძლება მივიდეთ თუ ამ ლოგიკას გავყევით რა.
იმიტომ რომ თუ ის ასეულობა ღირებულებები არ შენარჩუნდა, ანუ ინფორმაცია ასევე როგორ თქვა, იცი, გაგრძელება არ პოვა ამ ინფორმაციამ და ესეთი წვეტები მოხდა და ტექნოლოგიურად დაუყავით. საბოლოოდ ისეთ ქაოსში ამოყოფთ თავს, აი პანდორას ყუთია ესე ვთქვარი, იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით უკვე აი კომპიუტერის მერე რა შეიძლება ჩავთვალოთ ახალ ღირებულება ფასეულობად. აი ხო ხვდებით რა? არ შეიძლება თქვენ ალბათ ისე შეამჩნიეთ, რომ რეალურად ჩვენ აქ აქცენტი გვაქვს გაკეთებული იმ ისტორიულ რეალობაზე, იმ ისტორიულ ცვლილებებზე, რამაც ჩამოაყალიბა ამ ადამიანების, ასე ვთქვათ, რეალობა და რა სტრატეგიებით ჩამოაყალიბა, რითიც ხელმძღვანელობენ. დიახ. რეალობასთან დაკავშირებით მინდა ესეთი პატარა ის მინიშნება გავაკეთო. მე რო ეხლა სცენაზე დეკორაცია გამოვიტანო, ეს რეალობაა თუ სიყალბე? დეკორაცია დავდგი. მინდა რომ ასე ვთქვა, წარმოდგენა დავდგა, ეს თქვენთვის რეალობაა თუ სიყალბე? იცით რა არის? ეს არის დამოკიდებული იმაზე, თქვენ სუბიექტურად როგორ გიქვათ და ჩემი ობიექტური დამოკიდებლება, ან ხვების, მისი მაყურებლების ობიექტური დამოკიდებულება, თუნდაც კონფლიქტში იყოს ერთმანეთთან, ეს არ ნიშნავს იმას, რომ რომელიმე მათგანი არის რეალობა. რეალობაზე მაქვს საუბარი, რომ სრულიად მარტივად შემიძლია სუბიექტური დამოკიდებულებიდან გამომდინარე შექმნა რეალობა, რომელიც შეიძლება მას ამაღიქვას ეს ობიექტურ რეალობად, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ არის ობიექტური რეალობა, ამაზე მაქვს საუბარი რა. აა დიახ, რეალობას ეძახით. თქვენ რასაც რეალობას ეძახით, ეს შესაძლოა, ну, а, ძალიან სერიოზული დიდი თემაა და ბევრ სფეროს და ბევრ მიმართულებას მოიცავს. ეს რო ვთქვათ, ეს არის ობიექტური რეალობა თუ ეს არის სუბიექტური რეალობა ზუსტად რა? და მე ვიტყვი, რომ ეს უფრო სუბიექტური რეალობა, უფრო სიყალბე და ილუზიურობა არის, ვიდრე რეალურობა. ასე თქვენ ალბათ უფრო სტატისტიკურ მეთოდსაც სკეპტიკურად უყურებთ, როგორც ჩანს, იმიტომ რომ ეს ყველაფერი სტატისტიკურ მეთოდებზე არის დაფუძნებული. კვლევები მოგახსენებათ, ესეთი კულტურული ლონგიტუდური კვლევები ყველაფერი სტატისტიკაზე არის დაფუძნებული, რაზეც გეთანხმებით ამხრივ, რომ შეიძლება ბევრისთვის მიუღებელი იყოს, იმიტომ რომ უფრო მასობრივ ჭრილში ასახავს ადამიანების ცვლილებებს. რა თქმა უნდა, ეს არ გამორიცხავს იმას, რომ ადამიანები ფასეულობებს კარგავენ, მაგრამ პიროვნული კუთხით შეიძლება კონცენტრაციები იცვლებოდეს და რაც ვლინდებოდეს შემდეგ სამუშაო, თქვათ ესეთ აქტიობებში. ჩვენ ხედავთ გარკვეულ ცვლილებებს, რომელიც თქვათ იდეების სახით ვლინდება, რომელიც უფრო მეტად პრაქტიკაზე ორიენტირებით ვლინდება, რომელიც უფრო მეტად ტექნოლოგიების და ინოვაციებზე და მიღწევებზე ვლინდება. ეს არის რა თქმა უნდა სტატისტიკა. ამაში არ გედავებით. მაგრამ და თქვენთვის ციფრები, ციფრები, ციფრები და ღირებულება ფასეულობები, აი ციფრებთან მიმართებაში. მაგალითად, წარმოვიდგინოთ, რომ რაღაცა ფასეულობა, ღირებულება დაკარგეთ და სამაგიეროდ შეიძინეთ ორი სხვა რაღაც. ანუ სტატისტიკურად აღმოჩნდება, რომ ის ორი სხვა რაღაც უფრო მეტია, ხო? მაგრამ ეს იმას ხო არ ნიშნავს, რომ ღირებულება ფასეულობა შეგვიძლია განსაზღვროთ ციფრებით, რა? რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, მაგრამ იცით რა არის? აი უფრო მეტად თუ ამას პიროვნული თვისებების და მახასიათებლების სახით შევხედავ. აბა დავიწყე ის საუბარი. მოდი დავაკვირდეთ უბრალოდ, თითქოს ცხოვრებას ვიმარტივებთ, ვისწავლეთ დამოუკიდებლობა, ვისწავლეთ ასე ვთქვათ, რაღაც უფრო დავიხვეწეთ პრაქტიკულად, მაგრამ რატომღაც ხდება საპირისპირო. ჩვენ გარშემო დავაკვირდეთ რა, დღეს დედამიწაზე იწარმოება დაახლოებით 1.5-ჯერ მეტი, ვიდრე იწარმოებოდა 20-30 წლის წინ პროდუქტი, მაგრამ ადამიანები უფრო მეტად გაღარიბდნენ, მასებზე მაქვს საუბარი და უფრო მეტად ყოფითი პრობლემები აქვს ძალიან სერიოზული თანაც, ვიდრე ქონდათ 30 წლის. რატო ხდება ეს? ხო ვითომ ჩვენ ვქნით რაღაცა ბედნიერების, წარმატების, რაღაცა მიღწევების, რაღაცა ახალ სტანდარტებს, მაგრამ სინამდვილეში ეს სტანდარტები არ მუშაობს, ფაქტია, იმიტომ რომ აი ვიტყვი რაც არის უმთავრესი მიზეზი, ზუსტად არასწორი დამოუკიდებლობის გაგებაა პირველ რიგში ყველაზე უმთავრესი მიზეზი, იმიტომ რომ გამოყოფაზე ორიენტირებული ორგანიზმი ზოგადად არის სუსტი ყოველთვის რა. იმიტომ რომ ჩვენ ადამიანები ვართ ზუსტად სამყაროს ნაწილი და უნდა განვიხილოთ ჩვენი თავი როგორც სამყაროს ნაწილი, როგორც ერთმანეთის ნაწილი, ერთმანეთის მიმართ ანგარიშვალდებულება ზუსტად რაც ფუნქციას და როლს გძენს ადამიანებს და როდესაც
ზუსტად ხდება ამ ფუნქციას და როლების ასე ვთქვათ იგნორი, შეცვლა, რაღაცა არეალურ სივრცეებში გადასვლა, რაღაც ვირტუალურ ურთიერთობებში, ამით ჩვენ ენერგიას ვკარგავთ ადამიანები და ეს ყველაფერი აისახება დედამიწაზე, იმით დედამიწაც არის ჩვეულებრივი ცოცხალი ორგანიზმი რა. აი ეს არის პრაქტიკაში სიტყვიერად თეორიულად, რასაც დღეს ბევრს გვესაუბრებიან კოუჩები, წარმატებების ფორმულებს რაღაცებს გვაწვდიან. სინამდვილეში წარმატებულებს კი არ ვხვდიან. პირიქით, წარმატებულობისკენ სტრაფას გვიჩენენ და აი ამით, რადგან ჩვენ არასწორად აღვიქვამთ იმ წარმატებისკენ მისწრაფებას, ჩვენ თვითონ ვუბედურდებით შემდგომში, რა. აი ეს არის მიზეზი. ეხა მე ისიც გეტყვით მეორე მხარეს აი ამ პრობლემისას, რასაც პრობლემა დაგიქვათ, რომელიც რა თქმა უნდა თავისი ძლიერი მხარეებითაც ხასიათდება. აი მე მოდით გეტყვით თავისუფლების და დამოუკიდებლობის ესე ძალიან რა თქმა უნდა ეს თავისუფლება და დამოუკიდებლობა, იმიტომ დავიწყეთ ამაზე მსჯელობა, რომ ამ საკითხის გარშემო არის ძალიან მრავალმხრივი და მრავალფეროვანი დამოკიდებულებები, სხვადასხვა დამოკიდებულებები. ჩვენ თუ შევთანხმდებით იმაზე, რომ დამოუკიდებლობა და თავისუფლება, რომელიც ითვალისწინებს ავტონომიურობას, არ გამორიცხავს იმას, რომ შენ იყოს ხვებთან ერთად ჰარმონიაში და თანხმედრაში, ანუ შენ კონდეს ფასეულობები საერთო, ნახეთ, იზრდება, თქვა, იცვლება ფასეულობები, როდესაც ადრე ადამიანი იყო ჩაკეტილი თავის ლოკალურ სოციუმში, თქვა, ასეულ ერთ მხრივ პრობლემებში და ახლა ადამიანი უფრო მეტად გლობალურზე არის ორიენტირებული. მას უჩნდება ფასეულობა, რომ სხვისი ავტონომიურობა, სხვისი თავისუფლება ღირებულებები უფრო მეტად დააფასოს, ვიდრე ადრე აფასებდა. დიახ, იყო ადრე უფრო მეტად. დიახ. მოდი დავასრულებ და მერე გეტყვით. კებლო დამოკიდებულება, ეს თავისუფლებაა თქვენთვის. აი ზუსტად ეს ფასეულობა ღირებულებები არის დღეს სრულიად დამახინჯებული, იმიტომ რომ სიტყვა თავისუფალი გეუბნება, რომ უნდა უფლობდე შენ თავს, მეურვეობდე, აკონტროლებდე. რა თქმა უნდა, ასეთი გაგებით გვესმის ჩვენ და ყველასაც. საკუთარ თავზე პასუხისმგებლობის არ გვესმის, იმიტომ რომ დღეს ნება და ვნება მასას ვერ გაგვირჩევია. აი დავაკვირდეთ ხშირად ზუსტად ვნებების აფიშირება, საკუთარი რაღაცა სურვილების აფიშირება, უნდათ რომ ნების დემონსტრირებად მოგვინათრონ და ნების დემონსტრირებად შემოგვაჩეჩონ ხოლმე. და ეს ხდება თლიანად საინფორმაციო ველზე მაგ საუბარი, ქუჩაზე მაგ საუბარი, საზოგადოებაზე მაგ, უკვე სოციუმზე მაგ, გარეთ მაგ. დიახ, კარგით. ძალიან დიდი მადლობა. დიახ. მადლობა. იცით რა არის? ამ საკითხთან დაკავშირებით ძალიან რომ არ გავცდეთ თემას, ძალიან ვაფასებ თქვენს მოსაზრებას, მაგრამ ჩემი აზრით არსებობს მეორე მხარეც და ადამიანის პერსპექტივაზე არის დამოკიდებული. ადამიანი, რომელიც თქვა უარყოფითად შეაფასებს ყველა მოვლენას, ის უარყოფითად შეაფასებს იმასაც, რაც რეალურად ადებითად ხდება. და ადამიანი, რომელიც უფრო მეტად რეალისტურად უყურებს, ანუ ორივე მხარეს ითვალისწინებს, ჩვენ ვერ ვიტყვით, რეალურად არსებობდნენ იმ დროშიც, რომელსაც ადებითად ახასიათებთ და ორგანიზაციული ფსიქოლოგიის კუთხითაც ისეთი პროცესები ხდებოდა რეალურად იმ დროსაც, რაც ბევრისთვის მიუღებელი იყო, რა თქვა, თქვენთვის დადებითი იყო მაშინ. მაგრამ ამჟამად, რა თქმა უნდა, იქნებიან ისეთი ადამიანები, რომლებისთვისაც არ იქნება ეს პროცესები მისაღები, მაგრამ ეს იმას ანიშნავს, რომ ამ პერიოდში ყველაფერი ცუდი ხდება. რა თქმა უნდა, შეცვლილია, მაგრამ ყველაფერი მათ უკეთესობისკენ უმჯობესდება და დიახ. ეს პროფილი თვითონ და ფორმატი არ იძლევა იმის საშუალებას, რომ დეტალურად შეძლო, ასე ვთქვათ, რაზეც მაქვს საუბარი, დეტალურად მოვიყვანო ის მხარეები, ის ნიუანსები, რაზეც არ გამოვა უბრალოდ რა და ისე ნუ გამოიყვანთ ეხლა, რომ თითქოს მე ვხედავ ნეგატიურად და პრობლემა კი დიახ, მესმის. უბრალოდ ამ სუბიექტურ ხედვაშია. გეტყვით პირდაპირ ერთ რაღაცას, რომ მე სუბიექტური ხედვები ზოგადად და სუბიექტური აღქმიდან გამომდინარე შეფასებები მიმაჩნია საზოგადო მართებულობების, უბრალოდ უვიცობად და უგუნურებად რა. მე ვიყენებ იმ ობიექტურ მოცემულობებს ზუსტად, როდესაც მოგიყვანეთ, რომ ადამიანი კი არ გაბედნიერ და გაუბედურდა, იმიტომ რომ ის წარმატებულობის ფორმულა, რასაც თავაზობ დღეს მედია საშუალებები, წარმატებული უნდა იყოს ესეთი სასტუმროს ტიპის სახლი უნდა კონდეს, უნდა ესეთი მაგარი მანქანები ყავდეს და რაღაცა ისე, აი როგორ თქვა, იცით? ადამიანები მიგვაჩვიეს რაღაც გარკვეული წარმატებულობის სტანდარტებში ჯდომას რა და როდესაც ბუნებრივია რომ 10 ადამიანი, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია არ დამორჩილდეთ, ხო? ადრე არ ქონდა ამის საშუალება. ადრე არ ქონდა აზრის დაფიქსირების საშუალება. ძალიან რთულია. ახლა გვაქვს. ახლა რთულია უბრალოდ რომ ავირჩიოთ, იმიტომ რომ დამოუკიდებლობას და თავისუფლებას არ ვართ მიჩვეული. რეალურად ეს არის ის, რაც ნამდვილ ღირებულებების გამოხატვის საშუალებად გვექცევა. ინტერესი უნარი აქვს?
თქვენთვის აქვს უნარი რომ ნებისმიერი წამის მესამეჭი რასაც მოისმენს და რასაც დაინახავს ის სარკირება მოახდინოს და ის ქვეცნობაში დამახსოვრდება ის იქნება მთელი ცხოვრება თქვენ აზროვნებაში თუ მე ამ სიგნალებს ინტენსიურად გავზრდი და ინტენსიურად მივაწვდი თქვენთვის და ეს ხდება კიდე გიმეორებთ მასობრივად პროპაგანდა ხდება დღეს ეს რა რომ ადამიანები რაღაცა გარკვეულ სტანდარტებში ჩაქვსან მომხმარებლებად გვაქციონ რა აი ეს დიდი პრობლემაა სერიოზულად რა სამომხმარებლო ფსიქიკის მასები არიან თვითონ სამომხმარებლო ნედლეული საბოლოო ჯამში და ზუსტად ამის კეს ჭირდებათ მასების წაყვანა რომ ცნობიერებით ადამიანები ვიყოთ მომხმარებლები რაც შეიძლება მაქსიმალურად დამოკიდებულები იმ სამომხმარებლო რაღაც რესურსებზე და როგორც კი სამომხმარებლო რესურსები აღარ გვექნება მაშინ ჩვენ თვითონ გაგვდიან მოსახმარ ნედლეულს და ესეც ხდება უკვე რა დედამიწას ეს ხდება მეტი არაფერი დიახ კარგით ძალიან დიდი მადლობა დამოუკიდებლობასთან დაკავშირებით ძალიან საჭირო შენიშვნა იყო ჩემი აზრით რომ ეს დაგვეზუსტები და იმიტომ რომ როგორც ჩანს ამის თქვენი მხრიდან თუნდაც რომ ამის მოთხოვნილება არსებობდა ძალიან საინტერესო დისკუსია იყო და ჩემი აზრით მნიშვნელოვანი მხარეც განვიხილეთ თქვენი მხრიდან თუმცა რაც შეეხება რეალურად რაც შეეხება დამოუკიდებლობის გაგებას რა თქმა უნდა შესაძლებელი არის რაღაც დეტალები პრეზენტაციაში ვერ დამეფიქსირებინა ისე სწორად შეიძლება თუმცა ეს რა თქმა უნდა არნიშნავს იმას რომ კვლევები რაზეც არის დაფუძნებული არის არასწორი ან თუნდაც დღეს რაც ხდება ეს არის არასწორი დამოუკიდებლობა თავისი არსით ავტონომიურობას გულისხმობს, მაგრამ ეს არ გულისხმობს კოლექტივისგან მოწყვეტას. ამაზე შეგვიძლია შევთანხმდეთ. და ზოგადად როგორ რა მიმდინარეობს, ეს ჩვენი განხილვის საგანი ამ ლექციის ფარგლებში ჩემი აზრით არ არის, იმიტომ რომ ცოტა ავწდები ძალიან ამ თემას. და ძალიან დიდ პოლიტიკურ დისკუსიაში გადაგვივა, რაც ლექციის მიზანი არ არის. კარგი, ვინმე ხო არ გაქვს კიდევ კითხვები? მე არანაირი კითხვა არ მაქვს, უმეს მადლობას გიხდით მართლაც და გეთანხმებით სრულებით და ჩემს კოლეგას ან მეგობარს ასე მიმართავ, მასაც გარკვეულწილად ვეთანხმები, რაღაც სწორედ არ მიმდინარეობს ჩვენ ქვეყანაში კონკრეტულად და ის რაც უნდა იყოს, არასწორად არის გაგებული და საზოგადოებას როგორც უნდა მიაწვდინონ, ისე არ აწვდიან, რადგანაც როგორც არის ისე რომ მიაწვდიან, უკვე მათი მართვა რთული იქნება და ქაოსის გამოწვევა სურთ არკოზე, მაგრამ უმეტეს შემთხვევაში გეთანხმებით თქვენ. მადლობა უმესი. ძალიან მადლობა. დიახ, და ამი ხაზგასმა მინდა რომ მე არანაირ თქვა იდეოლოგიურ, რა თქმა უნდა, არ ვიცი სად დაინახეს ეს. უბრალოდ ფაქტებზე დაფუძნებული თქვა ესეთი ორგანიზაციულ ფსიქოლოგიასთან დაკავშირებული კარგია და ორგანიზაციულ ფსიქოლოგიასთან მიმართება ჩვენ ქვეყანაში განათლების ხალხის დაბალი მაჩვენებელიც ქნის პრობლემას ამ შემთხვევაში. დიახ, საკმაოდ ღრმა თემა, რომელიც შეიძლება უფრო მეტად უკეთაც იყოს განხილული უბრალოდ კონკრეტული ფორმატის ლექციაში. სწავლობს მაგალითად ბიზნესად არის სწავლა ნახცი, რადგანაც რო ვფიქრდები მე, ან რატო დაწეს ქულები დაბლა, უნივერსიტეტს ამთავრებს დიპლომს ხებულოს პიროვნება, შეიძლება ეს 6 წელი, ჩემს უნივერსიტეტში მაგალითად 6 წელი სწავლობდა პიროვნება, არ დავასახელებ, და შემდეგ სადაიწყებს მუშაოს ვიღაც ახლობით ღმერთმა იცის და ის ხო დაწესებულობა დაღუპულია. ბოჯიში კესო ისა მოხდა რომ გამაგდო უშუალოდ Zoom-მა ჰოსტი. იმედი მაქვს თქვენი ყავით Zoom-ში შემდგომ ლაივს უყურებდი. და როგორც მივხვდი უკვე დასასრულისკენ მიუახლოვდით და მივიდა. ძალიან დიდი მადლობა. იმედი მაქვს უცებ შემოვარდი ეს არავის გავაწყვეტინა. ძალიან ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მართლა ძალიან საინტერესო იყო ცოტა უცნაური ახოსტი როცა ხარ და ლაივს როცა უყურებ და ზუმი რო არ გიშოს და ამ ბოლო პერიოდში ძალიან ხშირად ხდება მსგავსი რაღაცა არის სამწუხაროდ მე მგონი ახლა უკვე დრო არის რომ დავემშვიდობოთ ესო ძალიან დიდი მადლობა ვუთხრათ ყველამ ძალიან დიდი მადლობა მსმენელებსაც და შემდეგ ლექციაზე შეხვდებით აუცილებლად მადლობა უმესი და გამეშვი. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან ძალიან საინტერესო. გოგონა ხართ, მადლობა დიდი. მადლობა, მადლობა. ესო ან წარმატებებს, ისლა წარმატებებს გისურვებთ.